საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ ხალხის პოლიტიკას, მე ვახოს ანაია ვარ. მამუკა ხაზარაძის კონტრშეტევა გასულ კვირას ჩაშლილი საკომიტეტო მოსმენა დღეს მაინც შედგა. მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის გამოსვლებმა ახალ სკანდალებს დაუდო სათავე. ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური შინაგან საქმეთა მინისტრთან დაკავშირებული ეპიზოდი იყო. TBC ბანკის დამფუძნებელმა განაცხადა, რომ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ გიორგი გახარიას მუქარის წერილი მიიღო კონკრეტული მოთხოვნებით. შინაარსი ჯერჯერობით უცნობია, მაგრამ ტექსტი ხაზარაძის ხელში. ალბათ აზრი არ აქვს დაველოდო კომისიას თუ არ დაველოდო კომისიას, იმიტომ რომ ალბათ ცნობილი იქნება წერილი იყო შინაგან საქმეთა მინისტრისგან მოწერილი ბატონი გახარიასგან. მე მინდა რომ არ აღმოჩნდა იმ სიტუაციაში, რომ წერილები დავიწყო სირბილი, ესე თქვა, იმის რა ქვია, ამ მედიის და ჟურნალისტების წინაშე რა. ეს არის მუქარის წერილი რაღაცის შეასრულების საფასურად, რომელიც ჩვენ არ გავაკეთეთ და არც გავაკეთეთ. ხაზარაძემ დღეს თქვა, გპირდებით, რომ ამას გავასაჯაროებ, მაგრამ გავასაჯაროებ, როდესაც იქნება რაღაც საგამოძიებო ორგანო შექმნილი, სადაც ამაზე რეაგირებისა და გამოძიების საშუალება იქნება. ნახავთ, დაიწყებს თუ არა TBC-ის საქმეზე საგამოძიებო კომისია მუშაობას პარლამენტში, მანამდე კი გახარიამ განაცხადა, რომ მზადაა პარლამენტში მივიდეს და ყველა კითხვას უპასუხოს. შინაგან საქმეთა მინისტრი დღეს მალევე გამოეხმაურა მამუკა ხაზარაძის განცხადებას მუქარის წერილთან დაკავშირებით. ეს იყო ერთი პრივილეგირებული ბიზნესმენის მცდელობა. პარლამენტის ტრიბუნიდან ჭორაობით იმუნიტეტის მოპოვების მე წერილებს არ ვწერ. მე სათქმელს პირდაპირ ვეუბნები და პირში ყველას. მათ შორის იმ ხალხს, ვისთანაც საქმიანი ურთიერთობა. პრივილეგირებულობა ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს. შანტა ბიზნესში. შანტაჟის ენით საუბარი საერთოდ საჯარო პოლიტიკიდან უნდა გაქრეს და მიუხედავად ამ შანტაჟის ენის საუბრისა, ყველას მოუწევს პასუხი აგოს როგორც თავის ვალდებულებებზე, ასევე სიტყვებზე. ერთი მხრივ აღმასრულებელი ხელისუფლება, პროკურატურა, ეროვნული ბანკი, რა არის ხაზარაძის წინააღმდეგ დაწყებული მოქმედებების მიზანი? დღეს არაერთხელ ახსენეს ანა ეკლიის პროექტი, რა ბედი ეწევა პორტის პერსპექტივას. რა მდგომარეობაში ჩააყენა სახელმწიფო მამუკა ხაზარაძე, რა ზიანი მიადგა ბანკს და რა საფრთხის ქვეშ დადგა ანა ეკლიის პროექტი. და მეორე მხრივ, დღევანდელი საჯაროობა რა მდგომარეობაში აყენებს უკვე ხელისუფლებას. ხაზარაძის მიერ მოხმობილი არგუმენტები და პასუხები სერიოზულ ინფორმაციას შეიცავს. როგორ იმართება სახელმწიფო და რა აჩვენა TBC ბანკის საქმემ. დღეს აქ ამ სტუდიაში დებატებს წარმოგიდგენ ჩვენი სტუმრები არიან ალეკო ელისაშვილი, ლევან სამუშია, ლევან ხაბეიშვილი, გია აბაშიძე, ირაკლი ლატარია, ვახტანგ ჭარაია. საღამომშვიდობისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა ყველას გადაცემაში სტუმრობისთვის. დავიწყოთ უპირველეს ყოვლისა დღევანდელი სხდომის შეფასებით. ბატონ ლევან, თქვენ მინდა გკითხოთ და თქვენ მინდა გთხოვოთ ეს შეფასება, რა აჩვენა დღევანდელმა საკომიტეტო მოსმენამ. შემდეგ უკვე განვავრცობთ უშუალოდ TBC-სთან დაკავშირებით, ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით, გახარიასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მოგესალმებით და მადლობა მოწვევისათვის. დღევანდელმა სხდომამ აჩვენა ის, რაც ჩვენ ვიცოდით, მაგრამ რისი მტკიცებულებებიც არ ჰქონდა. საუბარი დღევანდელ დღემდე მიდიოდა, რომ თურმე ბიზნეს ელოლიავებოდნენ, ჩვენ კი ვიძახოდით, რომ ბიზნეს არ ეკეტებდნენ და ბიზნეს რო არ ეკეტებდნენ, ჩვენ ყველაფერი ვნახეთ და ამის კონკრეტული მტკიცებულებებიც არსებობს. მე ახლა უსმენდი გახარიას და უბრალოდ მიკვირს. მოცნებისგან ძალიან დიდი მოლოდინი ნახდად არ მაქვს მოგატყულებთ, მაგრამ ვინმეს ეყოფოდა მეგონა იმის გონიერება, რომ დღეს გახარია შინაგან საქმეთა მინისტრის რანგში არ უნდა იყოს. გახარია გაახალავთ ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი წვდომა და ბერკეტები გამოძიებაზე მოახდინოს ზეწოლა. დაინტერესებული პირია. შინაგან საქმეთა მინისტრს გადადგომაზე თუ არა უფლება-მოსილება უნდა შეუჩერდეს გამოძიების ვადის ამოწურვამდე, სანამდე ნათელი არ მოეფინება. ეს დღევანდელი განცხადება ხაზარაძის საკმარისი საფუძველი. საკმარისია და გეტყვით რატომაც არის საკმარისი. აღნიშნული გაკეთებულა ქართული ოცნების პერიოდში, მე გაგახსენებ ტრაქტორების საქმეს. როდესაც კითხვები გაჩნდა სოფლის მეურნეობის, იქ იყო სოფლის მეურნეობის სამინისტროზე საუბარი და არა შინაგან საქმეთა სამინისტროზე. სოფლის მეურნეობის სამინისტროზე მე მონაწილეობდი იმ საქმეში, ადვოკატი ვიყავი. უფლება-მოსილება შეუჩერდა და შეუჩერეს მოქმედ სოფლის მეურნეობის მინისტრის გამოძიების ვადის ამოწურვამდე. ხახნო სოფლის მეურნეობის მინისტრთან კი არა, შინაგან საქმეთა მინისტრთან გვაქვს საუბარი, რომელსაც პირდაპირ აქვს ცნობა გამოძიებაზე, ოპერატიულ საქმიანობაზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ახლა არ მოყვები. მეორე, დღესვე მე ვიცნობ თავარ პროკურორს ადვოკატობიდან, უბრალოდ მეცოდება ეს ადამიანი ახლა ამ დღეში რომ არის, იმას არავინ არაფერს არ ეკითხება, მართალია, მაგრამ ფორმალურად დღესვე უნდა დადგეს თანამდებობრივი პასუხისმგებლობის საკითხი
თავარი პროკურორის და გეტყვით რატომ. ორი ფაქტორი არის. პირველი, ცნობილი იყო სასამართლო დაკითხვიდან, რომ წერილის არსებობის შესახებ და დაკითხვაც კი არ უწარმოებიათ, როგორც ჩანს პროკურატურის დღევანდელი და გამოძიებაც კი არ დაუწყიათ. ეს ერთი და მეორე, კიბერდანაშაულთან დაკავშირებით ჩვენ გვეუბნებიან და გვეუბნება ბატონი ხაზარაძე, რომ თურმე TBC ბანკმა ეს ყველაფერი გამოიძიე და დაუდო. და რეაქცია არის ნული, ხო? აქედან გამომდინარე, ზედამხედველობა გამოძიებაზე არის პროკურატურის. სრული კოლაფსია ვახო. რასაც ვიძახუდით, ამ ქვეყანაში ინსტიტუციები არ მუშაობს. გაუქმებულია პარლამენტიც, გაუქმებულია სახელმწიფო კანცელარია, ყავს ეგრეთ წოდებული, სასაცილოა პრემიერ-მინისტრი. ყველაფერი წყდება სოლოლაკში, შუშის სასახლეში. ინსტიტუციები რო გაუქმდა, ყველაფერი კარგად ვიცით, მაგრამ ახლა უკვე პირდაპირ იერიში არის მიტანილი თავისუფალ ფინანსურ ინსტიტუტებზე, რომელზეც ცნობა არ აქვს ამ შემთხვევაში ბატონ გახარიას. წერილზე არის ხო საუბარი არა? აი წერილზე. გახარიასგან ახლა თქვენ რას მოველოდით, რომ გახარია იტყოდა რომ კი მე დავწერე ეს წერილი და მე ვაშანტაჟებდი ამ ყველა ამას. ვინმე ამას საღი აზრის მქონე ადამიანი ამას ველოდებოდით? გახარია ამას რო იტყოდა ვიცით. გახარია უკვე მხარეა. გახარია უკვე დაინტერესებული პირია ამ საქმეში. და ის რომ ეს სიმართლეა, ის რომ მუქარის წერილი იყო, ის რომ მას ამ შემთხვევაში და სიმართლის ნატამანია ამ შემთხვევაში და დიდი ალბათობა იმისა რომ ეს სიმართლეა, საიდან ჩანს იცით? როდესაც ბატონი ხაზარაძე საუბრობს რომ მან მომწერა წერილი რომ რეპუტაცია შეგირყევთ და საერთაშორისო დონეზეო, დადგა თუ არა ეს დღის წესრიგში? განხორციელდა თუ არა ეს შეტევა, ისე რომ ბრალი არ ყოფილა არავის ეცა, ბრალი კი არა. შიგნით აქ ადგილზე ისევე საერთაშორისო. ხო, სვამ კითხავსა ვეუბნები მაყურებელს, განხორციელდა თუ არა ეს ყოველივე? მეორე, სასამართლო ინფორმაცია, სასამართლოზე ჩვენება მიცემული, აქო კონფიდენციალურობა საერთოდ ქართულობაში, ეს ცნება არ არსებობს, გამოძიების პროცესუალური მიმდინარეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ადამიანი იძახის, გამოვახმაროთ ჩვენება. ეს დაარტყამს ქვეყნის რეპუტაციას, ახლა მე რასაც ვიძახი და დაარტყამს ანაკლიის სპორტს. აქედან გამომდინარე მოსამართლის პასუხიც არისო და ბუნებრივია ეს უნდა ეთქვა მოსამართლეს, სხვას ვერაფერს ვერ იტყოდა, ეს არის კონფიდენციალური. საიდან გავიდა? ვის ინტერესში იყო გასულიყო? ვის ხელთ იყო საგამოძიებო მასალები? ვინ გაუშვა? საიდან გაჟონა? ჯერ ხედავთ წინა დღეებში ერთ-ერთ სააგენტოში, მე არ ვიცი და არც ვაბრალებ ერთ-ერთ სააგენტოს, რომ იმის პროკურატურისა თუ არა, მნიშვნელობა რა, ყველა შემთხვევაში პროკურატურიდან გავიდა. ძალიან დეტალებში კი იყო მოთხრობა. ხო, მაგრამ ახლა უყურეთ, ერთ-ერთში პროკურორი იმეორებს მედიით გაჟონილ ინფორმაციას. პროკურორი იმეორებს ბრალის დადგენილებას. მე ვთქვი და ვიმეორებ. ეს არის ჩვეულებრივად ბრალის დადგენილება თარიღის გარეშე და ერთი. ჩვენ თუ გვინდა უბრალოდ ამ ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტები განვითარდეს, დასავლური ჩვენი პარტნიორები ამ შემთხვევაში ცოტა მაინც რაღაცა იმედის თვალით შევხედოთ და გვიყურებდნენ ცოტა მაინც ამ საქმეს ჩვენ საზოგადოებამ უნდა დაუსვათ ყველა შემთხვევაში რა თქმა უნდა კონსტიტუციურად წერტილი ანაკლიის სპორტი არ არის მარტო კომერციული ორგანიზაცია და დავამთავრე თუ გვინდა ეს არის პროექტი რომლის განხორციელებას რუსეთს არსულს ეს არის რუსეთის ინტერესი და მე ვხედავ ხელისუფლებაში რუსეთის მსახურებას და ჩვენ თუ გვინდა რომ როგორც ბატონი ივანიშვილი ამ შემთხვევაში თავის ბოსტანში მიაქ ხეები ისე არ გადავრგოს როდესაც ხეების გადატანას მორჩება ისე არ გადავრგოს საქართველოს მოქალაქეები თავის ბოსტანში ჩვენ ამ ყველაფერს წერტილი უნდა დავუსვათ და ინსტიტუციური მართლობა უნდა აღვადგინოთ ქვეყანაში წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ქვეყანას დემოკრატიული მომავალი არ გააჩნია გახსოვთ განცხადება სხვა შეიძლება ივანიშვილის იყო ადრე წლების წინ ის უკვე ხელისუფლებაში იყო, აი როდესაც ბიზნესმენებს შეხვდა. და თქვა რომ აი თუ კი ვინმე დაიწყებს თქვენს შევიწროებას, იმ წუთას იყვირეთ. იყვირა ადამიანმა და პროკურატურას განუცხადა. ხო, აი რა უნდა გვინდა. გია აბაშიძეს მინდა ვკითხვა, აი თქვენ რა ანალიზი გაუკეთეთ იმას, რაც ხდება ახლა ხელისუფლებასა და ხაზარაძე ჯაფარიძეს შორის. აი რა არის ამ ამბის, ასე ვთქვათ, მთელი შინაარსი? თქვენ ამ ფაქტების მიხედვით გამოიტანეთ უკვე დასკვნები? კი, მანამდეც ქონა ჩემი ვარაუდები, თუმცა დღეს დადასტურდა ის, რომ მე სხვანაირად უყურებ. მე უყურებ იმას, რომ ბატონი ხაზარაძე პოლიტიკურ ბრძოლაში შევიდა, პოლიტიკურ ომში ჩაერთო და ეხლა არ მინდა მოვიყვანო თქვათ ხელისუფლების ნათქვამები რომ შანტაჟის ენა ასე შემდეგ უბრალოდ ეს არის პოლიტიკური ბრძოლა ხო ვიღაცამ შეადარა იგი რომ
შეიძლება ესე თქვათ საქართველოს ხადარკოვსკი ნომერი 2 გახდეს ჩხალებში, ну აი ესე ძალიან ჰიპერბოლიზაცია ამ ყველაფრის, მაგრამ მე ვხედავ მის პოლიტიკურ ბრძოლას, პოლიტიკურ ამბიციებს, კითხეს დღეს კიდეც განაცხადა რომ არაო, თუმცა ეგრე ამბობენ ხოლმე, მიჩვეულები ვართ ხოლმე პოსტსაბჭოთა სივრცეში და სხვაგანაც რომ პოლიტიკაზე ვარს ამბობენ, თუმცა აფინანსებენ ჯერ მე რაღაც მოძრაობებს ქმნიან და ასე შემდეგ. მე ვხედავ ასე პირდაპირ მის პოლიტიკურ ბრძოლას. აი ხელისუფლების ჭრილში რას ხედავთ? აი არ ვიცით ჩვენ ხა მომავალში აი იქნება ხაზარაძე რას გააკეთეთ თქვენ გაქვთ ამაზე ეჭვი რომ ის შეიძლება პოლიტიკაში შევიდა უკვე თქვენ ეს მოსაზრება მაგრამ ხელისუფლება როგორ იქცევა ხაზარაძესთან მიმართებით აი ამ ნაწილში მაინტერესებს როდესაც აი დღეს ქონდა მას გამოსვლა ეს არ იყო თქვენთვის დამაჯერებელი პასუხებით თუნდაც უშუალო საქმესთან დაკავშირებით არ იყო იმიტომ რომ თუნდაც ის რომ თქვათ ერთი თვის წინ მისმა მოადგილემ ბატონმა ჯაფარიძემ განაცხადა რომ არავითარი მუქარა და რაღაცა პრობლემა არ ქონდა ბატონ გახარიასთან ერთი თვის მერე თუ უფრო სწორედ რამდენიმე კვირის მერე ეს ნარატივი შეიცვალა ნუ ეს კიდე სხვა საკითხი იქ რაღაც ნიუანსები მთელი ესეთი რთული საქმე არის მაგრამ აქ არის ის რომ ხელისუფლებაზე მკითხეთ ხო ვერ ხედავ რომ ადეკვატურად პასუხობდნენ მას ხო გავიხსენოთ წინა კვირაში კომიტეტის ხდომა ხო თავად კომიტეტის თავმჯდომარემ უწოდა რომ რაღაც სამარცხვინო იყო ჯერ ეროვნულ ბანკის პრეზიდენტი თქვა რომ არ მივალო მე მივიდა მე რაღაც განცხადება აი ბოლომდე სან სათქმელი ითქვას შეკითხვები რო არ გაჩნდეს ხო ან ნახევრად ნათქვამი არც არ ნიშნავს ხო ისევე მაგალითად აი ხაზარაძის დათქვამი წერილი მივიღე საიდან მიიღო ელექტრონული პოსტით WhatsApp-ით მიიღო ჩვეულებრივი პოსტით ანუ შეკითხვები ძალიან ბევრია კი ამით არ უნდა გაინტერესებულიყო თავად პროკურატურა მე ვუთხარიო პროკურატურასო ადამიანი ამბობს ვუთხარიო ანუ პროკურატურას ეს არ უნდა გამოეძიებინა ამ ნაწილში მართლა მიიღო თუ არა ამ ხელა თანამდებობის პირისგან წინაშე პროკურატურა დააყენეს ახლა ფაქტის წინაშე ხო საჯაროდ ხო არ ამბობდნენ მანამდე საჯაროდ ახლა ხო აბა საზოგადოება, მედია, არასამთავრობოები ხა ჩაუსაფრდნენ პროკურატურას და აბა როგორი ხარ თაროზე შემოდებს პირობას იძლევა ბატონი ხაზარაძე რომ არ შემოადებინა ძალიან შეიქმნება საგამოძიებო კომისია პარლამენტში ალბათ იქაც ძალიან კარგი იქიდანაც იყოს კონტროლი საპარლამენტო ითხოვს ოპოზიცია იმედია დაკმაყოფილდება აქამდე რო არ იძიებდა უნდა დადგეს თუ არა პროკურატურის პასუხისმგებლობის საკითხი ვისი ვალდებულებაც იყო პირდაპირ გამოძიების და არ მე იურიდიულ კაზუისტიკაში ვერ შევალ და პოლიტიკურ და საზოგადოებრივ შეფასებებს ვაკეთებ კი ბატონო ალეკო ელისაშვილს მინდა ვკითხო მოსაზრება აი რა ხდება საერთოდ ხაზარაძის TBC ბანკის ანაკლიის პროექტის გარშემო აი რა პროცესს ვადევნებ ჩვენ ახლა თვალყურს ეს არის რაღაც ორი მდიდარი კაცის დაპირისპირება თუ ეს არის ძალიან ღრმა პრობლემა რომელშიც საერთოდ სახელმწიფო შევიდა იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვხედავთ პროცესს იქ იყო სხვადასხვა მიმართულება ხო აი რაღაც შედარებებს თუ ახდენდნენ თქვა ნაციონალური მოძრაობის მართვა იმავე გზით მიდის თუ არა ახლა ქართული ოცნება როდესაც უკვე და დადგა თუ არა უკვე სხვილი ბიზნესის ჯერი საამშტობის მოგესალმებით ჩვენ საქართველოს ძალიან გვიყვარს და ამიტომ მაინც სიყვარულით სახელმწიფოს ვეძახით თორე ჩვენ სინამდვილეში ივანიშვილის წყალობით ერთ დუქანში ვცხოვრობთ ეს არის ივანიშვილის დუქანი ივანიშვილია მედუქნე და ვისაც როგორ უნდა ისე ექცევა უნდა საჭმელს მოგვიტანს უნდა თავში წამოგვარტყავს რანგის ზომის პოზიციის მიუხედავად და ჩვენს ხან ვიმჩნევთ ხან არ ვიმჩნევთ ეს არის ჩვენი რეალობა არაფერი სახელმწიფო ჩვენ არა ვართ ეს არის ბიძინა ივანიშვილი ერთადერთი მილიარდერია ბიძინა ივანიშვილი მსოფლიოში რომელსაც ბანკებთან ბევრ ფულთან და სხვასთან ერთად აქვს თავისი ქვეყანა და ამ თავის ქვეყანაში როგორც უნდა ისე ექცევა ყველას ხალხს და ინსტიტუციები არ არსებობს რა ინსტიტუციაზე რა პროკურატურა ხელის ბიჭი ყავს იქ ვიღაცა მედუქნე დახალიდარა დამჯდარი ის თადუმაძე მეორე ხელის ბიჭი ის არის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და გულდასაწყვეტია რომ ეს მარგველაშვილმა წარადგინა თავის დროს და დანარჩენები ირაკლი კობახიძე და ეს ათამაშოები რომელთაც თამაშობს და გულდასაწყვეტი ისა რომ ამასობაში ქვეყანა უკან მიდის ახლა გია ჩემ და გულდასაწყვეტი და ჭკვიანი კაცია და პოლიტიკურ ბრძოლას ეს არის რაღაცა საბჭოთა პროვინციული სტერეოტიპი რომ პოლიტიკა არის ცუდი და პოლიტიკური ბრძოლა არის ცუდი და სამარცხვინო ეს არის ყველაზე ღირსეული საკითხი ამბავი პოლიტიკაში მონაწილეობა და
ჩემი ბანკიდან, ჩემი 30 წლის მანძილზე ნაშენებ ბიზნესიდან ვიღაცამ ესე პანჩურით რო გამომაგდოს, როგორც ხაზარაძე გააგდო. ეხა ივანიშვილმა ქვებით ვირბოდი კი ვირბენდი კი არა, იმით ყვიან ქვებით ვირბოდი მაგის ადგილას. ის გიყვარდეს რა დააშავეს, სად დააშავეს. ბიძინა ივანიშვილი რა კორუფციულ გადარიცხვებსაც აკეთებს და ფულს ათეთრებს დღედაღამე თავის იმ რაღაცა ჩანჩურა ბანკში ქართულში, ისეთი არავის არ დაესიზურება. შევა ეროვნული ბანკი, კახა კალაძემ რო 2016 წელს სოფლიო თაღლითიდან ჩარიცხული ფული იმასქნა, რა ქვია, ეროვნულ ბანკს მე წერილი მაქვს, წერილი და ძალიან მაინტერესებს რას იზამს. პროგრეს ბანკში ნაუმოვი იყო დღეს გოცირიძე მახსენა. საერთოდ ესპანეთი ეძებს მაფიის ფულის გათეთრების გამო, თურქმენეთი ეძებს და რუსეთი ეძებს. ასეთმა კაცმა გადმორიცხა რუსული ერთ-ერთი ბანკიდან 15 მილიონი კალათს ანგარიშზე და მე ეს ბანკი დაიხურა ერთ თვეში. ამაზე ეროვნული ბანკი აი ხა მოხდა, აი 2016 ეს სხვათა შორის აი რაღაც საქმე, როდესაც რაღაც სკანდალი გასკდება, ძალიან ნიშანდობლივია, რომ თითქოს აი რაღაც მოდებულია მთელ სახელმწიფო სტრუქტურებს და თითქოს ყველა სახელმწიფო სტრუქტურა რაღაც თავის ფუნქციას ასრულებს. აქ აი მაგალითად ახლა თუ ავიღებთ TBC-ის საქმეს, გამოიკვეთა პროკურატურის ნაწილი, გამოიკვეთა ეროვნული ბანკის ნაწილი, გამოიკვეთა, არ ვიცი, ნუ დღეს პარლამენტში მაგალითად საკომიტეტო ინსტიტუციური კრიზისი გამოიკვეთა. თითქოს მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები რაღაცნაირად არიან მოქალაქეები. ბიძინა ივანიშვილის დაკრულზე ცეკოს მთელი სახელმწიფო. ნუ ჩვენ რასაც სახელმწიფოს ვეძახთ. გახარია გამოსდა პრივილეგირებული ბიზნესის დრო დამთავრდა ბიზნესმენებსო. ბიძინა ივანიშვილი ვინ არის ერთი? ნიჭურტი ეკეთა მაგ დროს პრივილეგირებული ბიზნესმენიც არის, სახელმწიფოს მმართველიც არის. იქ რა ქვია, კარასინს მესიჯებს უთვლის ვიღაცა კაცი ინსტიტუციურად, ხო, მაგრამ აქ ყველაზე დარდიანი ამბავი იცით რა არის ის, რომ ეხლა ვიღაცებს უხარიათ, რომ ხაზარაძე მეტის ღირსია, ხალხს რომ ბანკიდან ასახლებინებდა, ხო კარგი იყო და საქართველოს ბანკი არ ასახლებს, კალაძის ბანკი არ ასახლებს და ქართულ ბანკი არ ასახლებს. ბანკი ჯიგარი არ არსებობს. და ეს რომ ვიღაცას რომ უხარია TBC-ს რო სერიოზული პრობლემები შეექმნეს და ასეთ სერიოზულ ფინანსურ ინსტიტუციას მიუხედავად იმისა, რომ შეუძლებელია ბანკი გულზე გეხატებოდეს 51 წლის რო გავხდები, კარგ შემთხვევაში მაშინ დავასრულებ იმის გადახდას კრედიტის და არც ერთი ბანკი შეუძლებელი ამბავია რომ გიყვარდეს, მაგრამ TBC ბანკის ნაირი სერიოზული ფინანსური ინსტიტუცია თუ ჩამოიშალა, ჯერ ერთი 7,000 ადამიანი მუშაობს და მათ უკან ოჯახებია. მილიარდამდე დეპოზიტია განთავსებული ჩვენი მოქალაქეების. და ასევე ნურავის, ნუგონია და კურსი ისე ავარდება, ლარის კურსი პატარა რყევაზე ესეთი ამბავია და პრობლემა მე ივანიშვილს კი არ შეეძლება და გახარია. ისევ ჩვენ დაგვარტყავს, ვისაც კრედიტები გვაქვს. და ქვეყანას ძალიან სერიოზული პრობლემა ქნება. ყველაზე დარდიანი ამბავი იცით რა არის ჩემთვის, რომ აი სულ ოპტიმისტი ვარ ხოლმე და ადამიანობის მჯერა. თვალები ჩაწითლებული რომ გამოვიდა ივანიშვილი პირველი ტურის მერე და ღაწვებ ჩამოხუკილი რო იჯდა და ხალხნო გავიგე თქვენი ამბავი და აი ხა მივხედავ ქვეყანას და ერთი წელიც მომეცით. ნახევარი წელი გავიდა იმის მერე. და რას უყურებთ? ბესელია იმაშვება რა ქვია, კობახიძეს ეცადათ მებში მოჩეჩა კობახიძემ და მედია 3 თვეა ჩართავ ბესელია, ზარდიაშვილი, კობახიძე, მამუკა მდინარაძე, მათიკაშვილი, რომელიც პორნოებს უყურებს თურმე პოლიციის თანხლებით ღამღამობით და ამ ქვეყანა და ამასობაში ეს ქვეყანა კიდევ უფრო ღატაკდება და რას აკეთებენ? იმის მაგივრად რომ ბიზნესმენებს, რა ვიცი, მე საკმეველს უკმევდნენ ბიზნეს ატყავებენ ახლა და მე რამდენი ბიზნეს შემთხვევაა ეს ვინც ლაპარაკობს და ეს თქვა და რა არის აქ ყველაზე უბედურება იცით რომ მილიონ ნახევარი კაცი წავიდა საქართველოდან სიღარიბის გამო სიღატაკის გამო და ივანიშვილი კიდევ უფრო მეტ სიღატაკეში მიათრევს აი ესეთი რაღაცებით რომ TBC-ის პრობლემა კიდევ ბევრი ადამიანის გაღატაკების მადლობა ინსტიტუციური კრიზისი ჩნდებაო რაღაც კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით თელი ასე ვთქვათ ბუკეტი გვაქვს ამისო ხო რაღაც საქმე რო გამოვარდება სკანდალური აი თქვენ როგორ უყურებთ ახლა ამ პროცესს დღევანდელ საკომიტეტო მოსმენაზე რაც ითქვა ბევრი დეტალი იყო იქ სხვათა შორის არა მხოლოდ ამ წერილთან დაკავშირებით არამედ იყო კიბერშეტევასთან დაკავშირებით დიახ და სხვა საკითხებით ახლა შეგვიძლია გავაგრძელოთ ჩამოთვლა რა პრობლემები გამოიკვეთა დიახ ეგ საკითხიც კიდევ ცალკე ახლა მადლობა ჩემთვის პირველ რიგში ვიტყოდი რომ რაღაც ზღვარ გადასულია და მიუღებელია უკვე ის პროცესები რაც ხდება. ეს მთლიანობაში პროცესს ვაფასებ, იმიტომ რომ ეს აზარალებს ქვეყნის იმიჯს, აზარალებს ადგილობრივ ბიზნესმენებსაც და აზარალებს ქვეყნის რეპუტაციას, როგორც ასეთი, რაც საბოლოო ჯამში შეიძლება შემდგომში ნეგატიურად აისახოს რიგით მოქალაქეებზეც. ამიტომ ვთვლი რომ ეროვნული ბანკის კომპეტენციის ფარგლებში იქნება ეს გამოძიების კომპეტენციის ფარგლებში იქნება თუ სხვა ინსტიტუციების დავის თუ ასე შემდეგ ფარგლებში მოგვარდება
იქ უნდა მოგვარდეს და ეს არ უნდა იყოს ესე საჯაროდ საკამათო რომ შენ ფულს ათეთრებ, არა მე არ ვათეთრებ და შენ ხარ არაფორმალური მართველი პირობითა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის საზიანო, ეს შემიძლია ნამდვილად გითხრათ ჩვენი ქვეყნისთვის და ესეთი რაღაცა მიუღებელია მე როგორც ეკონომისტი. საზიანო კი, აი პოლიტიკურ ნაწილზე როგორც ეკონომისტს თუ შეგიძლიათ ამაზეც გექნება თქვენი მოსაზრება, არის თუ არა ეს საქმე თქვენთვის პოლიტიკურად მოტივირებული. უძებნით თუ არა ახსნას, როდესაც 11 წლის წინანდელი რაღაც ტრანზაქცია ამოიღეს და ახლა ამას მოყვა ამხელა სკანდალი. პოლიტიკას ხედავთ ამ ნაწილში? გეტყვით, პოლიტიზირებული რო ეს საკითხი არის, ამაში უკვე ეჭვი არავის არ ეპარება, სულ რომ არ ყოფილიყო უკვე ისეთ დუღილის ტემპერატურას მიაღწია, რომ უკვე არის პოლიტიზირებული ეს საკითხი, თუმცა რაც შეეხება ეროვნული ბანკის ნაწილს, მე პირადად ჩემი რაღაც ეს ბოლო წლების მოღვაწეობას რომ გადახედოთ Facebook-ში ელემენტარულად ჩემი გვარი და ეროვნული ბანკი ერთად ჩაწეროთ, კრიტიკის გარდა შეიძლება მეტი ვერაფერი ვერ ნახოთ, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ ეროვნული ბანკის ვალდებულებაც არის, მიუხედავად იმისა, რომ დღეს განაცხადა TBC ბანკის წარმომადგენელმა, რომ 6 წლის მერეო ვალდებულებაც კი გვაქვსო საბუთები გავაუქმოთო, გავანადგუროთ და ჩვენ ამის მიუხედავად მივაწოდეთ უკვე მის სიტყვებშიც კი არის წინააღმდეგობა თუ ვალდებულება აქვს რომ დოკუმენტაცია გაანადგუროს მაშინ 11 წლის მერე როგორ მიაწოდა მაგრამ მეორე მხრივ თუ ასეთი რამ მოხდა ესე იგი დასამალი არც არაფერი მაქვსო ამას ნიშნავს კი ბატონო შეიძლება მაგასაც ნიშნავდეს მაგრამ თუ ვალდებულება აქვს მაშინ ეს ვალდებულება დავსაზროთ რო არ გაანადგურეს იმიტომ მაგრამ არა მაგას არ აი დღეს როდესაც ხაზარაძის ჯაფარიძის განცხადებებს ისმენდით იცით რა მაინტერესებს აი როდესაც ამ განცხადებებს ისმენდით საქმე აღზრულია ფულის გათეთრება ეს უმძიმესი ბრალდებაა, ხო, რეპუტაციულადაც და ზოგადადაც. თქვენ დაინახეთ ამ პასუხებში რაიმე ისეთი, რამაც კიდევ უფრო დაგაეჭვათ, რომ შეიძლება მართლა ყოფილიყო ან დამაჯერებელი იყვნენ ეს ადამიანები თქვენთვის დღეს. ჯერ წინადადებას დავასრულებ, რომ ეროვნულ ბანკს მიუხედავად იმისა, რომ ბატონმა ხაზარაძემ განაცხადა, რომ არ აქვს უფლება, რომ მოთხოვოს ძველი საბუთები, ესე რომ მარტივად რო ვთქვა, არ არის ეს ასე, ეროვნულ ბანკს აქვს უფლება, რომ მოითხოვოს ნებისმიერი ვადის წინ მომხდარი ნებისმიერი ოპერაციის შესაბამისი დოკუმენტაცია, შეიძლება ეროვნულ ბანკს თავის კლიენტებთან მიმართებაში კონდეს უფლება, რომ 6 წლის მერე არ მიაწოდოს რაღაც საბუთი, ან თუ ვადაგასულია ეს დოკუმენტაცია, შემდგომ უკვე რაღაც სხვა ურთიერთობაში შევიდეს თავის კლიენტთან, მაგრამ ეროვნულ ბანკს ნებისმიერ დროს აქვს უფლება ნებისმიერი ბანკის ოპერაცია გადაამოწმოს. ეს დეტალები გასაგებია, ანუ პოლიტიკურ მოტივაციას თუ ხედავთ, მეთქი და თვითონ საქმეში, აი თქვენ ახლა რო ისმენდით ამ ადამიანების პასუხებს, იყო ეს თქვენთვის დამაჯერებელი თუ არ იყო ხაზარაძესა და ჯაფარიძეს გულისხმობ ამ შემთხვევაში. რაღაცა კუთხით, რა თქმა უნდა, მათ ჰქონდა თავისი არგუმენტაცია, მაგრამ თლიანობაში მე ვიტყოდი, რომ მე რაც მაინტერესებდა დაუშვათ როგორც ეკონომისტი იმ კითხვებზე პასუხები არ გაიცა. მაგალითად, მე მაინტერესებდა იგივე დაუშვათ ბანკთან მიმართებაში, როდესაც აცხადებს ბატონი ხაზარაძე, ხა არ მინდა ესე პიროვნულად პოლიტიკურად შევაფასო, მაგრამ რახან კითხვას მისვამ, სხვა გზაც არ მაქვს, როდესაც ის ამბობს, რომ მას ჰქონდა უფლება, რომ თვითონ გამოეტანა თავისი ბანკიდან ნებისმიერი თანხარად ზურდა, ესეც ტყუილია, იმიტომ რომ არსებობს ეროვნული ბანკის რეგულაციები საქართველოშიც და მთელ მსოფლიოშიც, რომელიც უკრძალავს გარკვეულ პირებს, თუნდაც დამფუძნებლები იყვნენ, გარკვეული ჩარჩოების გარეთ ამ ცეცხლების აღებას. ანუ ამ შემთხვევაში 17 მილიონი იქნებოდა იმ ჩარჩოების გარეთ, თავისი მოცულობიდან გამომდინარე, რომელიც მას შეეძლო აიღო. მაგრამ კაპიტალში გავუშვითო ეს და აი ხო, მაგრამ ფულის გათეთრება საჩანს, აი ეს არის ცოტა გაუგებარი ბატონო. ფულის გათეთრება ამას თუ არა, ანუ მე არ შემიძლია გიპასუხოთ, ჩემი აზრით ფულის გათეთრება როგორც ასეთი შეიძლება ცოტა სხვა რამე იყოს, მაგრამ ანუ ეს სასამართლომ უნდა მიანიჭოს ეს კვალიფიკაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აი თქვენ რასაც ახლა ამბობთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ფულის გათეთრების ბრალდება არის ძალიან მძიმე ბრალდება. თუ კი რაიმე დავაშავეთო, დიახ, აი ესეც საინტერესოა. თუ კი რაიმე დავაშავეთო, აი არ ვეთანხმებითო მაგ ნაწილშიო, მაგრამ ხო გადავიხადეთო ის მილიონი, მაგრამ მაგასაც არ ვეთანხმებითო, უბრალოდ ბანკის გადასარჩენად გავაკეთეთ ეს ამბავი. ფულის ესა სწორედ ნიშნულობა აქ ჩდება შეკითხვა. თუ კი თქვენ ვერ ხედავთ, რომ აქ მაინც ფულის გათეთრება არ არის და ხელისუფლება, უпростоრად პროკურატურა ამ მიმართულებით მიდის დაჟინებით, ეს აჩენს ძალიან სერიოზულ ეჭვს, რომ ხომ არ არის აქ პოლიტიკური მოტივაცია. გეტყვით ხო და ესე იგი კვალიფიკაცია არის თუ არა ფულის გათეთრება, ამას შესაბამისი ორგანოები მიანიჭებენ, მაგრამ მე რაზე მაქვს ყურადღება, რაზე მინდა ყურადღება გამახვილო, რომ თუ ადამიანი ამბობს, რომ დამნაშავე არაა, მაგრამ ფულს იხდის,
ესე იგი ან ერთია რაღაც ნაბიჯი არასწორი ან მეორე. ბანკის გამო გავაკეთე თუ ბანკის გამო გავაკეთე, ანუ ბანკსაც როგორ იცით, ბანკი შეიძლება კონკრეტულად შეარგო ამით რაღაც პოზიტიური ელფერი შეძინა ბანკს, მაგრამ სამაგიეროდ მას აქვს ხელთ ისეთი მეორე პროექტი, რომელსაც ძალიან დიდად აზიანა ეს და აი როგორ იცით, რომ მე რო უცხოელი ინვესტორი ვიყო. და ხედავ რომ ერთ-ერთი ადამიანი ამ შემთხვევაში ბანკის ხელმძღვანელი ამბობს რომ დამნაშავე არაა, მაგრამ იხდის რაღაც ჯარიმას. მე ამ ადამიანს უნდა ვანდო 100 მილიონი, 200 მილიონი, 600 მილიონზეა ჯამში მოსაზი თანხაზე საუბარი, 600 მილიონი ვიღაცებმა უნდა ანდონ, 600 მილიონი ხო არა 600 ლარი. და ამ დროს ეს ადამიანი, შეიძლება ითქვას, რომ არა თანმიმდევრულ ნაბიჯებს დგამს. მაგრამ აი გასაგებია, რასაც ამბობთ, მაგრამ ლოგიკა ხო არის, რატომ უნდა ჩააყენო ადამიანი ასეთ მდგომარეობაში, რომ თუნდაც ამაზე მოუწიოს მას წასვლა. არ ვეთანხმებიო მე ეროვნული ბანკის ამ გადაწყვეტილებასო. და მაინც და მაინც ფულის გათეთრებით მიდის ამბავი. ხვდებით და თავადვე ახსენეთ ანაკლის პროექტი და 600 მილიონი. ხო, რატომ უნდა, როდესაც ამხელა თანხას ელოდება პროექტი, რატომ უნდა ჩააყენო? ესა ცოტა გაუგებარი ამ მდგომარეობაში ბანკი. კი, მოგცემთ კიდევ სიტყვა, ჩვენ გვექნება ამას საუბარი, ლევან ხაბეიშვილს მინდა შეფასებებით. პირველში მოგესალმებით ინსტიტუტის მაყურებელს, აი კანა რაღაც კაზუისტიკაში გადავიდეთ იურიდიულში, სავარაუდოდ ეს უნდა ალბათ ხელისუფლებასაც, თუმცა ძალიან მარტივ რამეში შეგახსენებთ თქვენც და საზოგადოებასაც, რომ აი როცა პიროვნება გახარიას როდესაც საუბრობთ რა. რა ვთქვა, ანუ მისი წარმატების ბრჭყალებში საიდუმლო რა არის, რომ აი მაგალითად სარალიზესთან დაკავშირებით რომ საქმის გამოძიება იყო და მან რომ პირად კონტროლზე აიყვანა, ეს საქმე მივიდა ბოლომდე. მაჩალიკაშვილთან დაკავშირებით რომ ძინარი ახალგაზრდა რომ ჩაცლეს დღეს საზოგადოებამ შინაგან საქმეთა მინისტრმა მათ შორის იცის რამე რატომ მოხდა? მესამე მაგალითად რამდენმა ადამიანმა უნდა თქვას, ხო ეს ვიღაცა პირდაპირ ერთ რაღაცას საღეჭირეზილის გამყიდველ ბიზნესს. ჩემმა კოლეგამ თელარა გელანტიამ დაწერა დღეს Facebook-ზე ის გამოთქმა ხომ გახსოვთ გახარიასი ბოდიში წერტილი და შემდეგ წერტილიდან წერილამდე ხო და ნახე ვახო რისი გაგზელება მინდა როცა ამ ადამიანზე ვსაუბრობთ ახლა თქვა აგერ რომ უფლებამოსილებას შეუჩერდეს უფლებამოსილება ჩვეულებრივი კრიმინალია კაცო რამდენმა და საღეჭირეზის გამყიდველმა ხო არ თქვა მათ შორის აი ოქრუაშვილმა ხო თქვა რომ ეს კაცი მონაწილეობდა რაღაც გარიგებებში ვიღაცას გააღვიძეს საღამოს რაღაცა ფული გამოატაინეს და იყო გახარია მაშინა დასახელებული გაგახსენებთ კერძაიასთან დაკავშირებით ხო კერძაიასთან დაკავშირებით ეს ადამიანი პირდაპირ ეჭმიტანილია კონკრეტული ადამიანის სიკვდილამდე მიყვანაში ფაქტობრივად ხო და ის რომ წერილი ვიღაცა X-მა დაწერა და დღემდე ეს ადამიანი საბოლოოში აღმოჩნდა რომ არ არსებობს ვინმე მე საქმე გამოიძია ანუ კონკრეტული ადამიანები შეეწირა და მათ შორის გახარია რომ მონაწილეობდა ვინმე რამე გამოიძია ანუ ფარცხლაზე რომ ვიღაცებს სარდაფებში დაათრევს ამაზე რამე რეაგირება შინაგან საქმეთა მინისტრის ქონია და აი რო დავანებოთ აი დავანებოთ ხაზარაძეს თავი რომელსაც აი პირდაპირ თქვა რომ აი შინაგან საქმეთა მინისტრი უკვე ხარია ეს კაცი ხო და თან პირველი არ არის ხაზარაძე მის თქვა აი თბილისის ქვეყნისთვის ამ კაცს აი მითხარით რუსეთის მოქალაქე გახარიას რასიკეთე მოაქვს როგორც შინაგან საქმეთა მინისტრს ყოველდღე აკაჩაღებენ ბანკებს ყოველდღე ვიღაცას რაღაცა კლავენ არის ქურდობა არის ყაჩაღობა ეს ეხა იცით რა არის ყველა ვინც გვიყურებს ხო ყველა ადამიანი ან მეზობლად ხედავს ან საკუთარ ტყავზე განიცადა ან თავად შეესრო ყოველდღიურად ეხა თქვენ ხო ჟურნალისტი ხარ და ყოველდღიურად ხო უყურებთ რაღაცა გაძარცვეს ვიღაცას მოპარეს ვიღაცა მოკლეს ვიღაცა დაჭრეს პლუს ამას ეს კაცი იმის ნაცვლად რომ აი ამ მიმართულებით იყოს დაკავებული და ამ მიმართულებით პრობლემა არ ქონდეს ჩვენ მოქალაქეებს ჩართული არის თავიდან ფეხებამდე აი ამ პოლიტიკურ იმაში რა ქვია რაღაც ანგარიშწორებებში მათ შორის რაღაცა სალომე შტაბის ხელმძღვანელი გახდა ზუგდიდში ხო აქ ვიღაცებს ბიზნესებს ულაგებს ვიღაცებს მესიჯებს წერს და საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე რა ფულის გათეთრებაზე საუბრობდნენ და ბიძინა ერთ კონკრეტულ მაგალითს გეტყვით ეხა არ ვიცი ამაზე რამდენიმე ეთერში მისაუბრია აი ამიხსენით რა შეიძლება ნიშნავდეს ტრანზაქცია ბრჭყალებში როცა ოლიგარქი მის შვილ ბერა ივანიშვილს მიყიდის 180 ლარა დარეგისტრირებულ შეპესეს 4 მილიონად. აი ვინმე ამიხსნენით, ანუ ნახე, მივიდა რეესტრში ვახო, მივიდა ხა ბიზნესად ვარ მივიდა გავიგეთ, მაგრამ დაარეგისტრირა კომპანია 180 ლარად, ნუ კაი 220 ლარად და შემდეგ ისე რომ ამ კომპანიის ბალანსი არაფერი არ იყო, 4 მილიონად მიყიდა ბერა ივანიშვილი, მამაშვილი ვაჭრობს ეს მანჯი, ცოტა სასაცილო ამბავია ხო, მაგრამ აი 220 ლარიანი კომპანია 4 მილიონად გაკიდა, ვინ დაინტერესდა ამით, აი რა ფული იყო ის 4 მილიონი, საიდან მოვიდა? ხო არის კითხვები ლეგიტიმური. ვინმე მამაზე კითხვა დასვა? ყველაფერს თავი დავანებოთ, რისო კონკრეტული საბუთებიც გქონდა, რა თქმა უნდა, საგამოძიებო უწყებასაც მიუმართე და მიუწედე საჯაროდ იყო ეს ტრანზაქცია
ტრანზაქცია და საჯარო დოკუმენტებიდან ამოვიღეთ, თორე მე კი არ მომიგონია. ხო და აი ამისთანა ხალხი შემდეგ მე დასხდებიან და ისაუბრებენ, რომ ჩვენ უნდა გამოვიძიოთ ახლა ხაზარაძე. ხაზარაძე კარგი კაცია, ცუდი კაცია, დააშავა არ დააშავა. ეს საქმე რომ თავიდან ბოლომდე პოლიტიზირებულია და პოლიტიკურად მოტივირებულია, კაცო, ამას ახლა 5 წლის ბავშვიც მიხვდება. პლუს ამას ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ახლა ანაკლის და ანუ ამ პორტთან დაკავშირებით რომ ვისაუბრეთ. ცალსახად რა თუნდა ახლა ამას მსჯელობა რომ ეს ხომ არ არის დაკავშირებული და ხელისუფლება ხომ არ ცდილობს ხელი შეუშალოს. რა თქმა უნდა ცდილობს და აქ ახლა ჩემს გარეშეც ითქვა რომ ეს არის რუსული ინტერესები და რუსი ოლიგარქი და რუსი შინაგან საქმეთა მინისტრი ვის ინტერესებს მოემსახურება? ქართველი ხალხისას თუ რუსულ ინტერესებს? რა თქმა უნდა, ყველაფერს აკეთებენ და ეს ახლა დღეს ხომ არ დაწყებულა. ეს პროექტი აქამდეც დამთავრებული იქნებოდა თავის დროზე წინა ხელისუფლება და წინა პრეზიდენტ გიშს რო ეძახდო რა, ა პროექტიო, კაცო, ეგო რა სიგიჟია, ვისაც ჩემ ფეხებად უნდაო და მე თურმე აღმოჩნდა რომ არც სიგიჟი არ ყოფილა, თურმე ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი შეიძლება აღმოჩენილიყო, ხო? მაგრამ გავიდა 7 წელი ბარი არ დაუდიათ, ხო რეალობაში და როგორც კი ჭყალებში ბარი დადდეს და თქვენს ვაგ შეიძლება რაღაცა გავითარდეს, ეგრევე ითქვა რომ ეხლა მოიცადეთ, არაფერიც არ გაკეთდება, იმიტომ რომ აი მე თურმე იმიტომ რომ ვიღაცა ესა რა ქვია, ფულის გამტეთრებელი. დიდი მადლობა. სხვათა შორის წერილი ამბავი რომელსაც საუბრობთ ჩვენ, არის მე მეჩვენება, ალბათ მარტო მე არ მეჩვენება, არის ძალიან სერიოზული. თუ ასეთი წერილი არსებობს. ბოდიშ დავამთავრებ რა. თუ ასეთი წერილი არსებობს. ეს წერილი არ ყოფილი. არა, ეს წერილი არ ანუ ყოფილი. ორი ვარიანტია. ან დაინტერესდებოდა? ან არსებობს პროკურატურა არ დაკითხავდა? ან არსებობს, ან არ არსებობს. თუ არსებობს ასეთი წერილი შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ მიწერილი მუქარის წერილი ბიზნესმენისადმი, ეს ძალიან მარტივია. არა, ეს რო არ ყოფილიყო პროკურატურა თუ არ არსებობს, მე წარმომიდგენია როგორ შეიძლება ვახო, ჩემთვის არის არგუმენტი რომ არსებობს. ეხლა მიიყვანდა პროკურატურა დაკითხავდა და დამთავრდებოდა. არ კითხავს. ეშინია. ვახო, არგუმენტი არის წერილი არსებობდა თუ არ არსებობდა. მეორე ტურში ეს საწყალეგას რო დააყენეს. ხო და 48-ო რო აძახებინეს, შემთხვევით ეგეც არგუმენტია, წერილი რომ არსებობს. აბა პირველ ტურში არ გაგიჟებულა ეს კაცი, მეორე ტურში ალბათ როცა ამბობს რომ მეორე ტურში მესიჯი მომწეროს, ხო ეს ხო კარგად გავიგე. მეორე ტურში არ გამოვარდა ეს კაცი და არ თქვა რომ ეხა ამ შემთხვევაში საკუთარ თავს რო იცავდა და სხვა ინტერესები უკაცრავად ფეხებზე დაიკიდა, ეს ძალიან ცუდი ამბავია. მაგრამ ეს იმას ხომ არ ნიშნავს, ეხა მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები გადავაყოლოთ ამას. ნუ ეს კაცი ფაქტია რაღაცა ზეწოლის ქვეშ იყო, გამოვიდა და მე მართლა ამსმენია მისგან ესეთი პოლიტიკური განცხადება. მართლა არც ერთ არჩევნებზე, არც წინა ხელისუფლების დროს, არც ამ ხელისუფლების დროს და ამ არჩევნებზე მეორე ტურში ზუსტად დადგა და მოყარო მათ შორის თურმე შეცდომები მოსულა, ბანერები გამოკიდა და პლუს ამას 48-ო იზახოდა, ხო? კარგი, დიდი მადლობა. ირაკლი ლატარიას მინდა ვკითხო ხელისუფლებისა და ბიზნესის ურთიერთობაზე, აი რა ეტაპში შევიდა ეს ურთიერთობა, ეს იყო თემა ქართული ოცნებისთვის, როდესაც ის ამაყობდა და ამბობდა მუდმივად, რომ აი ბიზნესი საქართველოში არის თავისუფალი და ის რაც ხდებოდა ადრე ეს არასოდეს არ მოხდება და ჩვენ ვხედავთ რომ რამდენიმე ასეთი სკანდალი გასკდა უკვე მსხვილი თემა და ახლა არის TBC-ის საკითხი. ხედავთ თუ არა რომ მიდის აი როგორც ბატონმა ლევანმა თქვა თავისუფალი მსხვილი კაპიტალის კონტროლის მცდელობა ხელისუფლების მხრიდან. პირველ რიგში მივესალმებ მაყურებელს. საღამოშვიდობის. ყველამ კარგად იცის რომ მე ზოგადად ვერ იდები TBC-სთან დაკავშირებით კომენტარების გაკეთებას, ეს ჩემი სუბიექტური თემაა და იმიტომაც არ ვიცი რატომ ამას ცოტა ხანში რომ გავიგებთ რა ხდება, უფრო ღრმად რო ჩავეძიები შიგნით და რაღაცა, მე უფრო მექნება პასუხები ჩემ თავთან ზოგადად საზოგადოებისას. და მადლობა რომ კითხვა ესე არ დამისვით კონკრეტიკაზე. რაც შეეხება ბიზნესთან დაკავშირებით ხელისუფლების ურთიერთობას, თქვენ ბრძანეთ რომ უფრო და უფრო ხედავთ რომ თქვა მიდის კონტროლი ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ მე ამ კონტროლთან დაკავშირებით ამ წუთას რაც გვახსენდება ბოლო პერიოდში ერთი ოქუაშვილის თემა და შემდეგ მეორეა ეს ბოლო თემა, მე არც ოქუაშვილის თემასთან დაკავშირებით არ მაქვს თქვა ყველაფერზე კითხვები, იმიტომ რომ იქ რაც იყო ბევრი კითხვის ნიშანი, ისევ კითხვის ნიშნა დარჩა, ანუ ჩვენ ვიცით რომ მას გადაუღოდეს და მე პირიქით მეორე მხრივ თუ შევხედა, მას მაქსიმალურად შეუწყოს ხელისუფლებამ ხელი იმისათვის რომ ის დავალიანება ყოფილიყო გადახდილი კომპანიის მხრიდან და ის თანამშრომლები რომლებიც კომპანიაში მუშაობენ შემდეგ მათ უკვე აღედგინათ თავიანთ უფლებები, ეს ერთი. რაც შეეხება დღევანდელი თემას, ამაზე არ მაქვს ჯერ პასუხი, ალბათ ცოტა ხანში გავაპირებთ და მექნება პასუხი, თუ შეიძლება ბატონო, ახლა თქვენ ესნებართ თვითონ გავცე ბატონ ლევანს და ბატონ ალიკოს და ბატონ ალიკომ ძანა რომ ბიზნესმენი ბიზნესმენიაო
მე ერთი კითხვა მექნება ბიზინა ივანიშვილის ბიზნესი თუ ვიცით საქართველოში მე მინდა რომ ვიცოდე თუ ბიტკოინების ქარხანა. ბატონო, RMG Gold-ი. ბატონო, ბიტკოინების ქარხანა გლდანში, რომელიც ხო წარმოებით მეორე მსოფლიოში სანამ ბიტკოინები გაუფასებულა. 180,000 კვადრატული ბიზინა ივანიშვილის კომპანიას ლარად გადასცა სახელმწიფო. განში. კარგით გავიგე, მე ხომ მე მინდა რომ ვიცოდე. ბოტანიკურ ბაღში 390,000 კვადრატული მეტრი. კარგით და მეორე ყველაზე შენდება თავისუფლების მოედანზე და ბოტანიკური ბაღი. ლარად მიაქვს ბიზნესია თუ გალერეა თბილისი, რომელიც არის ბიზნესი და რომელიც გაქირავებული აქვს ბიძინა ივანიშვილს. ფართე ბიძინა ივანიშვილის არის გალერეა თბილისი და გააქირავა. სასტუმროებს აშენებს. რაც შეეხება გავიგე ბიზნესი არ არის გაიგეთება ხო? რაც შეეხება ბატონ გახარიასთან დაკავშირებით ორ კითხვას ორი წუწა კიდე რომ ის რომ გახარიაზე თქვა გვაქვს შენიშვნები, გაქვთ უბრალოდ თქვენ შენიშვნები, მიამწოს არნაში რა განსხვავებაა, ძალიან მარტივი გახარია არის მინისტრი, რომელმაც შეძლო დეპოლიტიზირება სამინისტროზე, რომელსაც თქვენ ოპოზიცია შეგიძლიათ გამართოთ მიტინგები ისე რომ იქ არ იპოვონ შემთხვევით ჩიხურებზე გვამები, ისე რომ არ დაგარბიონ, ისე რომ არ დაგლეწონ, ინაუგურაციის დღესაც კი, როდესაც თქვენ შეგიძლიათ მივარდეთ და შეეცადოთ ჩაშალოთ ჩემი ქვეყნის პრეზიდენტის ინაუგურაცია, მაშინ როდესაც ყველა ქვეყნის ელჩი არის, მაშინაც გახარია არის მინისტრი, რომელსაც არა მე ხო არაფერს მე ხო 80% ყველაზე თავი. კარგია, მადლობა რომ მე გისმენთ და თქვენც მომისმინოთ. მე ყოველთვის მოგისმენთ. შენარჩუნებულია 80% თანამდებობის პირი. აქედან გამომდინარე ძალიან ავი ადრე უცუდრაცებს ჩადიოდნენ და ეხლა კარგი რაღაცა. მე ვიცი რომ ისო თქვენ ახსენეთ სარაელძე ძალიან ცუდია, არაერთხელ ვანაყოფენ ბატონ სარაელძესთან აქციაზე რომ ეს საქმე არ არის ბოლომდე მიყვანილი, სავარაუდოდ მივაღალბათ ეს საქმე ბოლომდე მიყვანილი და გახარია ის ministri რომელმაც პროკურატურის საქმე დაიბრუნა და მან დააკავა სწორედ ის ადამიანები, რომლებიც იმპერიაში მეტყვიდან ხეს არავინ არ გეგეშიძე ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტი უნდა იყოს. არ ვიცი, მე არა ვარ სასამართლო, მე არა ვარ სასამართლო. კი, გეკითხები რა. კირკიტაძე მოსამართლეს ხარ. არა, კირკიტაძეს ამასთანავე კირკიტაძე უნდა იყოს საქმე. გეკეშიძე გარეთ. ლევანი, იმის საქმეა. სამეგრელოში ზონდერები გარეთ. ახლოს თემასთან დაკავშირებით. არ გავხსენე. მეორე მომენტია, კირკიტაძე ხო გაამართლეს ერთ საქმეზე, რომელიც შეეხებოდა ახლოს თემასთან დაკავშირებით რაღაცის თქმა სურს ბატონო. საუბრობდით და მოდი ობიექტურები ვიყოთ, ხო? საუბრობდით რომ გახარია იცავს ადამიანის უფლებას ასე შემდეგ. ჩვენ გვახსოვს ნაცემ ნაბეგვი რატიანი. პოლიციელების მიერ ნაცემ ნაბეგვი რატიანი, რომელიც ღირსების საკითხად დააყენა გახარიამ. როდესაც მოვიდა რეიდების შემდეგ. კითხვა გიჩნდებათ თუ არა? ღებიშვილიო, ხო მაშინ არა, გახარია იყო და ღირსების საკითხად დააყენა, ახალი მოსული რო იყო რეიდები ჩაუტარეს. ეს ერთი. გიჩნდება თუ არა კითხვა და მეორე საკითხი. კითხვა გიჩნდებათ თუ არა იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს გახარიას უნდა შეუჩერდეს თუ არა უფლებამოსილება და პროკურატურამ რომ არ გამოიძია ეს საქმე და რომ არ დაიწყო გამოძიება თვეების განმავლობაში, როდესაც იცოდა კონკრეტულად ზეწოლის ფაქტთან დაკავშირებით რომ არ დაიწყო ეს აჩენს თუ არა თქვენში კითხვებს. აი ეს მაინტერესებს. მე არ მაქვს ავწდო საფუძველი გახარიას პასუხი არ. არა, მე კითხვები გიჩნდება თუ არა თქვა. გახარიას პასუხი მივიღე პასუხად. ხაზარაძის პასუხი რა? გახარიას მიგვიღია, შეიძლება? ეს არის ჩემი. კი, შეიძლება. ყველაფერი გასაგებია. ყველაფერს წერტილს დაუსვათ და გასაჭიროება ამ წერილის არ ვიცი რა ფორმატში ხაზარაძემ ხაზარაძე ურება პროკურატურას ხაზარაძე უთხრა პროკურატურას უთხრა თავიჩვენებით აგერა ძმაო წერილი და წაიღეო სამართლებრივად ეს არის წერილი აგერ არისო მაშანტაჟებდნენ და პროკურატურამ არ დაინტერესდა ამით ეს არის ნიშანდობლივი ეს აღნიშნეთ ალე კოელისაშვილი სამართლებრივად მიკრო გვაქვს ჩვენ ასევე მეორე ბლოკში ბარემ აქვე ვიტყვი ქართული ოცნების წარმომადგენელიც ჩაგვერთვება დღევანდელ სხდომასთან დაკავშირებით და TBC-ის საკითხთან დაკავშირებით ალეკო თქვით და შემდეგ რეკლამაზე უნდა დავიდეთ ვირითი იყო მანამდე დაკავებული არ ვიცი, მაგრამ სააკაშვილის დროსაც აქციებს მართავდი. და ეხაც როცა საჭირო აქციებს მართავ და არავის მადლიერი არა ვარო თავში რაღაცას არ მირტყავი რა ეს არის ჩვენი თითოეულის მონაპოვარი და არანაირ გახარიას და გახარია სად იყო მაშინ ხალხი რომ მართლა თავდადებული იყო ხო და ეს რაღაცები არ გვინდა ერთი მთავარი რაც არის ერთი კიდევ გამახსენდა ყველაზე დიდი დანაშაული ჩემი აზრით არის საარჩევნო დანაშაული რუსთავის რო ქონდა კადრები ტუტუსი დედაკაცები რო საარჩევნო უბნებზე ისხდნენ და რო ყრიდნენ ბიულეტენებს და მერე რო ტრაბახობდნენ ჯერთი როგორ ყრიდნენ ისიც ჩანდა მერე რო ტრაბახობდნენ რომ 200%-ით გეგმა შევასრულე სახეზე ვერ იცნეს ის ქალები ვერ ამოიცნეს უბანს ვერ მიხვდნენ ესენი დაჭერილები არიან
აი ესენი დაჭერილები არ ეს ქალები ხო იგივე შემართებით გააყალბებენ შემდეგ არჩევნებსაც და ეს ქვეყანა იქნება იმ ჭაობში რა ჭაობშიც ვართ ახლა გახარიების და სხვა ხელის ბიჭების გამო თადუმაძეების და იმათ გამო საქმეში მნიშვნელოვანია რომ აი დაჭერილებია ეს ერთია მაგრამ აი როგორ ხდება ეს სქემა როგორ ჩაფარცხვა ბიძინა ივანიშვილს ექვემდებარება ყველა ძალოვანი სტრუქტურა პროკურატურაში ვინ არის თავარი პროკურორი ეხლა თავი თუ გვინდა მოვიტყულოთ მისი პირადი ადვოკატი არის პროკურორი ვინ არის სუსის უფროსი ვინ არის მისი პირადი დაცვის წევრი სნაიპერი რო იყო ის არის ეხლა უშროების მინისტრი და გახარია არ ვიცი ადმოძებნეს რუსეთის ამბავია ეთყობა და იქიდან დაავალეს და დასვეს და მივიღეთ ის რომ ეს კაცი აკონტროლებს ყველაფერს ვისაც უნდა ანგარის უსწორებს ვისაც არ უნდა ანგარის არ უსწორებს თორე ფარცხალაძე ეხლა ესე უნდა დასეირნობდეს მირზასუბელიანს დღეს რომ წელიწადი და ერთი თვე მისცეს და ბოდიშები რომ უნდა უხადოთ ალბათ იქით ეს ნორმალურია დიდი მადლობა ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ ვიძინა რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში ქართული ოცნების წარმომადგენელი ჩემოგვიერთება პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმრები ასევე აქ სტუდიაში ადგილზე რჩებიან დაგველოდეთ რამდენიმე წუთი ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, ვსაუბრობ TBC ბანკის საქმეზე, ახლა მე ხელთ მიჭირავს პროკურატურის გამოხმაურება საქართველოს პროკურატურაში მამუკა ხაზარაძის ბრალდებას უპასუხეს იმის შესახებ რომ შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას მხრიდან მის მიმართ მუქარაძე ინფორმირებულები იყვნენ და არ გამოიძიეს პროკურატურაში ამბობენ რომ ეს სიმართლეს არ შეესაბამება მათი თქმით გამოკითხვისას ხაზარაძემ ყურადღება გაამახვილა მხოლოდ ეროვნული ბანკის წერილზე რომელიც თავად აღიქვა მუქარად პროკურატურაში განმარტავენ რომ საუბარია ეროვნული ბანკის ოფიციალურ წერილზე რომელშიც მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის გადადგომის მოთხოვნაზე იყო საუბარი. ამის დასადასტურებლად პროკურატურა ასაჯაროებს ხაზარაძის ჩვენების ოქმის იმ ნაწილს, სადაც ბიზნესმენი ეროვნული ბანკის განცხადებას აკრიტიკებს. მე წაგკითხავთ ვარემ ამ ციტატასაც, ჩემი ღრმარწმენით არა, ასე ვთქვათ, ვარაუდს გამოვთქვამ, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის წერილი, რომ ჩვენ შეიძლება დავტოვოთ ჩვენი თანამდებობები და ესე დაჩქარებულად 11 წლის წინანდელი საქმის ყველა უწყებაში ფორსირება ემსახურება ერთ რამეს, ჩვენი იმიჯის საერთაშორისო შელახვას, რაც ავტომატურად გააჩერებს ანაკლიის სპორტის დაფინანსებას. ამას ვაცხადებ მთელი კატეგორიულობით. მსგავსი წერილი მე მივიღე ამ მუქარით და როცა საჭირო იქნება მე ამ წერილს გავასაჯაროებ თუ როგორ გვემუქრებიან სწორედ ესეთი სიტყვებით ამონარიდი პროკურატურის გავრცელებული დაკითხვის ოქმიდან. აქ არის ბოლო ფრაზა, მსგავსი წერილი მე მივიღე ამ მუქარით და როცა საჭირო იქნება მე ამ წერილს გავასაჯაროებ თუ როგორ გვემუქრებიან სწორედ ესეთი სიტყვებით. ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ირაკლი მეზურნიშვილი, ქართული ოცნების წარმომადგენელი, რომელიც ესწრებოდა დღევანდელ საკომიტეტო მოსმენას და მან დასვას საღამოშვიდობისა უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა რომ ჩვენთან პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენ დასვით შეკითხვა დღეს დაუსვით პირადად მამუკა ხაზარაძეს, რატომ არ მიმართა მან პროკურატურას, თუ კი ასეთი მუქარის წერილი იყო და ხაზარაძემ იქვე გიპასუხათ რომ მისთვის გასაოცარია, მაგრამ დაკითხვის ოქმშიც არის ეს ყველაფერი. ახლა მე წავიკითხე პროკურატურის განცხადება და აქ არის მოყვანილი ეს ციტატა. მსგავსი წერილი მე მივიღე ამ მუქარით და როცა საჭირო იქნება მე ამ წერილს გავასაჯაროებ თუ როგორ გვემუქრებიან სწორედ ესეთი სიტყვებით. ახლა მე მინდა თქვენ გკითხოთ. არის თუ არა ჩემი არ ახლა წაკითხული პროკურატურის ეს განცხადება და ამონარიდი იმის საფუძველი, რომ პროკურატურას უნდა დაეწყო ამ მიმართულებით მუშაობა, თუ ვინ ემუქრებოდა ამ ადამიანს და წერილიც არის ნახსენები აქ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საკმაოდ ლეგიტიმური კითხვა დაუსვი მე დღეს ბატონ მამუკა ხაზარაძეს, რომელიც კომიტეტზე იმყოფებოდა. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ საკმაოდ ინტენსიური მუშაობის შესაძლებლობა მოგვეცა დღეს 4 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა დღევანდელი შეხვედრა, საკმაოდ პროდუქტიული იყო. სამწუხარო ის არის, რომ დღევანდელმა შეხვედრამ უფრო მეტი კითხვა დაბადა, ასე ვთქვათ, ვიდრე პასუხი და რა თქმა უნდა საქმე გრძელდება და ძალიან საინტერესოდ როგორი განვითარება მოყვება ამ ყველაფერს. როდესაც ბატონ მამუკა ხაზარაძემ ისაუბრა წერილზე და მე ვფიქრობ ზოგადად თვითონ ტრანზაქციის საკითხი მეათე ხარისხოვანი გახადა ამ წერილით, იმიტომ რომ მართლაც მე გისმენდით თქვენ შეფასებას უსმენდი და გეთანხმებით, რომ წერილი იმდენად მნიშვნელოვანია, იმდენად მნიშვნელოვანი ფაქტია და მე სამწუხაროდ ჩემთვის რომ მან ბატონმა ხაზარაძემ დღეს ახსენა, რომ ეს წერილი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, ერთ-ერთი ფაქტორია,
როდესაც მე ამასში ნამდვილად არ ვეთანხმები, როდესაც ასეთი მუქარა ისმის შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ მეორე ტურის წინ, ეს ძალიან სერიოზული საკითხია და რა თქმა უნდა აუცილებელია რომ სიცხადე შევიტანოთ და დავადგინოთ ჭეშმარიტება. რაც შეეხება ჩემს კითხვა მართლაც ლეგიტიმურია და მოდით ლოგიკურად გავყვეთ თუ რა ისაუბრა ბატონმა მამუკა ხაზარაძემ წერილის გარშემო და რატომ დაუსვი მე ეს კითხვა. აი ერთი შეკითხვა მიჩნდება ბატონ ირაკლი, აი როდესაც პროკურატურის შემდეგ დამასრულებინეთ კი დაგასრულებინეთ პროკურატურაში ამბობენ რომ ეს სიმართლეს არ შეესაბამებაო, მაგრამ თავად ამონარიჩი არის ლაპარაკი წერილზე, არის ლაპარაკი მუქარაზე, მათ შორის ანაკლიის სპორტის შესაძლო გაჩერებაზე, ანუ ეს იმსახურებდა თუ არა გამოძიების ცალკეულ ყურადღებას. აგიხსნით. მოდით ვისაუბროთ იმ წერილზე და იმის თაობაზე, რაზეც ბატონ მამუკა ხაზარაძემ დღეს ისაუბრა. მან განაცხადა რომ მეორე ტურის წინ საპრეზიდენტო არჩევნების გულისხმობ მეორე ტურის წინ მან მიიღო მუქარა წერილი, რომელშიც იყო მუქარა კონკრეტული სამწუხაროა რომ არც შინაარსზე, არც წერილის ფორმაზე მიუხედავად დეპუტატების დაჟინებული მოთხოვნისა მან ეს არ მოისურვა და თქვა რომ ალბათ პროკურატურაში მიიტანს ამ ყველაფერს, მან განაცხადა რომ მიიღო მუქარის წერილი მეორე ტურის წინ. ეხლა ისმის კითხვა, როდის მოხდა მამუკა ხაზარაძის გამოკითხვა, სადაც მან ამ მუქარის წერილზე და როდესაც მე დავუსვი კითხვა, მან მიპასუხა რომ შინაგან საქმეთა მინისტრის სახელი და გვარი არ დაასახელა, უბრალოდ დაასახელა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნისგან მიიღო, ასე ვთქვათ, ეს მუქარა და ეს განაცხადა გამოკითხვაზე, თუ არ ვცდები, ეს არის 26 დეკემბერი, როდესაც მოხდა კონკრეტულ ტრანზაქციასთან დაკავშირებით მისი გამოკითხვა. ეხლა მე მიჩნდება ლოგიკური კითხვა, როდესაც მამუკა ხაზარაძემ პირველად მიიღო ეს მუქარის წერილი, რატომ არ გაუჩნდა სურვილი თვითონ წასულიყო პროკურატურაში, გაესაჯაროებინა ეს წერილი და ეთქვა კონკრეტულად რომ ეს მიიღო ბატონი გიორგი გახარიასგან ეს კონკრეტული მუქარა და ლოგიკურია რომ მოეწვია ბრიფინგი და რა თქმა უნდა დაეწყო საქმე. როდესაც მან განაცხადა რომ კიბერშეტევა მოხდა TBC ბანკზე, რაც რა თქმა უნდა სამწუხაროა, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ რეალობაში ძალიან ხშირად ხდება კიბერშეტევები თვითონ სოფლიოში, საერთაშორისო ბანკებში და ასე შემდეგ. ამ кейსზე და თვითონ ამ საკითხზე ძალიან დიდი ყურადღება გაამახვილა კიბერშეტევაზე, თქვა რომ გამოიძია, მიაგნია იმ პირებს, ვინც განახორციელა ეს კიბერშეტევა და მიაწოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ მეორეს მხრივ შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ გამოგზავნილი წერილი, მუქარის შემცველი წერილი ჰქონდა და არ გაუჩნდა სურვილი, დაელოდა პროკურატურის გამოკითხვას. რო არ გამოიკითხა მაგალითად პროკურატურას ამაზე ალბათ თავად ხაზარაძემ უნდა გასცეს პასუხები, მაგრამ თქვენ მეორე ნაწილზე არ გიჩნდება. ეხლა მეორე ნაწილზე. გადავიდეთ მეორე ნაწილზე. წარმოგიდგენიათ რა შეიძლება ნიშნავდეს თუ კი ასეთი წერილი ნამდვილად არსებობს და გასაჯაროდეს. კიბერშეტევა მართლა ასე განხორციელდა სამინისტროს მიაწოდეს ინფორმაცია და ამაზე დღემდე არ აქვს პასუხი. ესეც რა შეიძლება ნიშნავს. ეხლა მეორე ნაწილზე მინდა გიპასუხოთ თქვენ დამისვით კითხვა რომ ესე იგი არის თუ არა ლეგიტიმური და უნდა აღზრულიყო თუ არა საქმე იმ წერილთან დაკავშირებით, რომელიც მამუკა ხაზარაძემ გამოკითხვისას ახსენა. დიახ. ძალიან მკაფიოდ პროკურატურის განცხადებაში ძალიან მკაფიოდ ჩანს და მე მგონი აქ კითხვა არის მის ზედმეტი რომ მამუკა ხაზარაძე საუბრობდა ოფიციალურ წერილზე რომელიც გაუგზავნა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, სხვათა შორის დღეს ეროვნულ ბანკზეც საკმაოდ სერიოზული შეტევა იყო ბატონი ხაზარაძის მხრიდან, მან განაცხადა რომ ესე ვთქვათ ეს შეტევა ორკესტრირებულია და თვითონ პრეზიდენტი არაფერ შუაში არ არის და ის ასრულებს რაღაც გარკვეულ პოლიტიკურ დავალებას და ეს შეხვედრისას ახსენა ესეთი ხელის კომბინაციაც კი აჩვენა, ესე მაჩვენაო რომ ზევიდან მაქვსო დავალებაო რაღაც ხომ არ მეორდება ეს თითების კომბინაცია. ბატონო ირაკლი, აი ერთი წამით ეს უნდა დავაზუსტოთ. აი თქვენ რასაც ამბობთ რომ ამიტომ ეს არის ოფიციალური წერილი. არცად არ ჩანს ოფიციალურ. და მიხვდებით დავასრულებ და ახლავე მიხვდებით ამ ნაწილში რომ აზრი არ გაგვექცეს პროკურატურის კი აზრი რომ არ გაგვექცეს უბრალოდ. ნახეთ რა წერია აქ.
ჩემი ღრმარწმენით არა, ასე ვთქვათ, ვარაუდს გამოვთქვამ, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის წერილი, რომ ჩვენ შეიძლება დავტოვოთ ჩვენი თანამდებობები და ასე შემდეგ. კი, აქ ნახსენებია ეროვნული ბანკის წერილი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის წერილი. ეს ისედაც ეს მისაწვდომია გამოძიებისთვის ისედაც ეს წერილი. აქ დაფარული არაფერი არ არის ამ წერილში. ნახეთ რა წერია შემდეგ. მსგავსი წერილიო, მსგავსი წერილი მე მივიღე ამ მუქარით და როცა საჭირო იქნება მე ამ წერილს გავასაჯაროებო პროკურატურას ეუბნება. ანუ პროკურატურისთვის ეროვნული ბანკის წერილი ხომ არ იყო ისა დაფარული. აქ რაღაც სხვა წერილზეა ლაპარაკი. ხომ მიჩდება მაშინ მე სვავ კითხვას რა პრობლემას წარმოადგენდა ბატონი ხაზარაძისთვის გამოკითხვისას ეთქვა რომ კონკრეტულად მან მიიღო მუქარის წერილი გიორგი გახარიის ადრესატი იყო გიორგი გახარია და ჩვეულებრივად მიეცა ეს ინფორმაცია პროკურატურისთვის. შეიძლება რატომ არ გიჩნდება ბატონო ირაკლი თქვენ ეს კითხვა არ გიჩნდება რატომ ყველანაირი შეკითხვა გიჩნდება რატომ არ მოიწვია თუკი ამუკა ხაზარაძე იქნება ჩვენი სტუმარი ყველანაირი შეკითხვა გიჩნდება ბატონო ირაკლი, მაგრამ ახლა თქვენ ხართ ჩვენი რესპონდენტი, ლევან სამუშიასა აქ თქვენთან. ერთი კითხვა მაქვს ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება. ჩვენ საუბრობთ სამართლებრივ მოქმედებებზე. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. ბატონი ხაზარაძე ამ შემთხვევაში მოიქცა როგორც მაღალი სამართლებრივი კულტურის მქონე ადამიანი. შესაძლო დანაშაულის შესახებ მოსამართლის თანდასწრებით აცნობა პროკურატურას. ამის იქით სამართლებრივად არაფერი არ არსებობს. ბრიფინგი პიარის ნაწილია. მე გეუბნებით სამართლებრივად ადამიანი, პროკურორი, მოსამართლის თანდასწრებით. დღეს რა შუაშია პროკურატურას რომ არ უჩნდება კითხვები. ამის შემდეგ როცა პროკურორს ეუნება მოსამართლის თანდასწრებით დაკითხვისას ადამიანი დავასრულებ შესაძლო მსხვერპლი დავასრულებ ერთი წუთი შესაძლო მსხვერპლი ეუნება რომ მე მაშანტაჟებენ და მსგავსი წერილები კითხვა არ უნდა გაუჩნდეს და თუ კითხვა არ უჩნდება ამ შემთხვევაში თქვენ კითხვა არ გიჩნდება გამოძიების პოლიტიზირებულობასთან დაკავშირებით ჩვენ საუბრობთ თავარი ბრიფინგია კარგით ლევან გმადლობ ჩვენი სტუმარი არის ჩარკვაში იცეთ შესაძლებლობა რომ უპასუხოს ახლა ჩვენ საუბრობთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის წერილზე კონკრეტული მოთხოვნა სხვათა შორის რომელსაც დაეთანხმა TBC ბანკი დღეს ეს კითხვაც დაუსვი მე სხვა კითხვა დავსვი ხაზარაძეს და ბატონ ჯაფარიძეს რომ ასე ვთქვათ მე სხვა კითხვა დავსვი ასე ვთქვათ გასაგები ვათქმევინოთ ბატონ ირაკლის ასე დავასრულებინოთ TBC ბანკი დაეთანხმა მისი საბჭო დაეთანხმა ყველა იმ მოთხოვნას რასაც ეროვნულ ბანკმა წაუყენა ასე ვთქვათ TBC ბანკს თვითონ მამუკა ხაზარაძის და ბატონ ჯაფარიძის სამეთოყურო საბჭოს გაყვანასთან დაკავშირებით, ჯარიმასთან გადახდასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ანუ ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ეს დავაგრძელდება მამუკა ხაზარაძის, მაგრამ ამავდროულად ბანკისა და ეროვნულ ბანკსა და გასაგებია, მაგრამ აი ამ სხვა თემებზე უნდა გადავიდეთ, მაგრამ როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ეს ეროვნული ბანკის წერილიაო, რჩება შტაბეშტილება, რომ აქ არ არის მხოლოდ ეროვნული ბანკის წერილზე ლაპარაკი. მსგავსი წერილი მივიღეო. ანუ ეგ წერილი კი არაო. მსგავსი ძალიან საინტერესოა. მე ამიტომ რატომ არ გაუჩნდა გამოძიებას? შეკითხვა არ გაუჩნდა. ამაზეა ლაპარაკი. გამოძიება ამით ეს რომ მე რომ ყოფილიყავი გამომძიებელი და ეს ჩემთვის ეთქვათ მე იქვე დავსვამდი შეკითხვას რომ რა წერილზეა ლაპარაკი რის მუქარაზე ვინ გამოგიგზავნათ მუქარის წერილი და ასე შემდეგ აქ ჩნდება შეკითხვა და რომ არ ყოფილიყო ვახო რომ არ ყოფილიყო მამუკა ხაზარაძის გამოკითხვა სულ სხვა кейსზე პირდაპირ თქვა სულ სხვა кейსზე ტრანზაქციასთან დაკავშირებით 26 დეკემბერს. მაინტერესებს რატომ არ გაუჩნდა სურვილი დაუსვით კითხვა მამუკა ადამიანმა თქვა პროკურატურას უთქვა სასამართლოში და როცა განაცხადა მე რა მოხდა ამას ვკითხულობთ ბატონო ირაკლი როცა განაცხადა მე რა მოხდა დეკემბერი ახსენეთ ახლა მარტია საუბრობთ ეროვნული ეროვნული ბანკის პრეზიდენტის წერილზე ის არის საჯარო და იმის გასაჯაროება შეეძლო ნებისმიერ ერთი და ბატონო ირაკლი ბატივისემით ვიცი რომ ჩართვაზე ხართ ერთი რაღაცა მინდა გკითხოთ უბრალოდ მაინტერესებს თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ამ შემთხვევაში აქვს შეხება და ძალაუფლება გარკვეულწილად ბატონ გახარიას გამოძიებაზე თავისი თანამდებობრიდან გამომდინარე შესაძლებლობა და
თუ აქვს ამ შემთხვევაში არის თუ არა ის ვალდებული, ან თქვენ გიჩნდება თუ არა მოთხოვნა, რომ დროებით მაინც ჩამოშორდეს თანამდებობას, სანამ გამოძიებაზე კითხვები იქნება, სანამ გამოძიება კითხვებზე გაცემს პასუხს. ანუ პირი არის უშუალოდ ბერკეტებს ფლობს, ამ პირის მიმართ არის კითხვები, პირი არის დაინტერესებული და თქვენ თუ გათუარო ახლა ჩვენ არანაირი წერილი არ გვინახია. ჩვენ უნდა დაიდოს წერილი. უნდა დაიდოს წერილი. ჩვენ უნდა ვნახოთ ეს წერილი რა შინაარსის არის, ვისი მიწერილია, რა ფორმით არის. ჩვენ ეს წერილი დღეს არ გვინახია. ჩვენ რამოდენიმეჯერ ვთხოვეთ ბატონ მამუკა ხაზარაძეს, რომ გაესაჯაროებინა ეს წერილი, მან ამის სურვილი არ გაუჩნდა ამის სურვილი. ჩვენ უნდა ვნახოთ რა თანამდებობიდან ჩამოცილებაზე მესაუბრებით. ჯერ წერილიც არ ვიცით, რაზეა საუბარი. კომისიის მარგლებში ვიტყვიო, მან ახსენა კომისია შესაძლოა გულისხმობდა საგამოძიებო კომისიაში. თქვენ როგორც დეპუტატი, ადამიანი გამოდის, რომელ ქვეყანაში ხდება, რომ ადამიანი გამოდის და იძახის უბრალოდ რომ მან მიიღო. ბატონო ირაკლი, თქვენ როგორც დეპუტატი მიიჩნევთ თუ არა საჭიროდ რომ საგამოძიებო კომისიამ დაიწყოს მუშაობა პარლამენტში? არ ვიცი როგორ მოხერხდება ამის გაკეთება, იქ ხმები როგორ გადანაწილდება და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ როგორც უმრავლესობის წარმომადგენელი დაადასტურა დღეს გიორგი გახარიამ გამოთქვა მზაობა, იმ არაერთხელ იმყოფებოდა პარლამენტში და რა თქმა უნდა TB სისტემაზე და ამ საკითხზე მზად არის რომ მოვიდეს პარლამენტში, მასთან იქნება გარკვეული კითხვები, ამ კითხვებზე ჩვენ უნდა მოვისმინოთ პასუხები, ამავდროულად ჩვენ უნდა ვნახოთ ის წერილი, რომელ წერილზეც საუბრობს ბატონი მამუკა ხაზარაძე, ის ვალდებულია რომ ამ ყველაფრის მერე გაასაჯაროოს ეს წერილი, რადგან ეს დღეს ამაზე არაერთი სურვილი გამოეთქვა დეპუტატებმა სხვათა შორის, მაგრამ დააიგნორა და მან თქვა რომ ასე ვთქვათ პროკურატურასთან, რომელმაც მე ვიცი რომ უკვე გამოკითხვა ჩანიშნა წერილთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ გიდასტურებთ რომ წერილის საკითხი არის უმნიშვნელოვანესი. გასაგებია, მხოლოდ წერილზე არ გეკითხებ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. ამ საქმეზე, ზოგადად TBC ბანკის საქმეზე კონკრეტულად აი რაც ამ ტრანზაქციას ეხება და რაც ამას მოყვა შემდეგ გაგრძელება. უნდა შეიქმნას თუ არა საგამოძიებო კომისია. მე მაინტერესებს თქვენი როგორც ერთი დეპუტატი. ამაზე იქნება ჩვეულებრივი, ეს არის მსჯელობის საგანი. ჩვენ ვიმსჯელებთ და მივიღებთ გადაწყვეტილებას. შეიქმნას ამ საკითხთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისია თუ არა, ეს არის ჩვეულებრივი მსჯელობის საგანი. კი ბატონო, აი დღეს მიდიოდა მსჯელობა ამ თავარი იდეა და სხვათა შორის ვახო ძალიან ბევრ კითხვაზე ვერ მივიღეთ პასუხი. აი ეს იყო ძალიან აი ახლა გადავდივარ ამ ნაწილზე. ვიდრე დაგემშვიდობებით ჩვენ მე ეს შეკითხვა უნდა დავშვა. ტრანზაქციებთან დაკავშირებით. დიახ, ახლა სწორედ ამაზე უნდა კითხოთ. აი თქვენთვის რა იყო არა დამაჯერებელი იმაში, რასაც დღეს ამბობდა მამუკა ხაზარაძე, რასაც ამბობდა ბადრი ჯაფარიძე და მითხარით თუნდაც ერთი არგუმენტი, რომ აქ სადმე იკვეთება ფულის გათეთრება. ერთი არგუმენტი მითხარით, რომ ეს იყო ფულის გათეთრება. თქვენ საუბრობთ ფულის გათეთრებაზე, მაგრამ არ მინდა ამ კვალიფიკაციაზე საუბარი, კიდევ ერთხელ ვიძახე, ეს არ არის ჩემი კომპეტენცია. ამ კვალიფიკაციით მიყავს პროკურატურას და ამიტომ მე შემიძლია მხოლოდ იმ ფაქტებზე ვისაუბრო, რა ფაქტებიც არის დადასტურებული, რაც პროკურატურამ გაასაჯაროა, იმ ფაქტებზე მინდა შემიძლია ვისაუბრო. ნათელი კითხვა არის, აი ძალიან მკაფიო და ნათელი კითხვა არის, რამოდენიმე მაგალითად დაბრუნდა თუ არა კონკრეტული ვალი 17 მილიონი დოლარი დააბრუნა თუ არა TBC-ში სამგორის კომპანია სამგორი, თუ არ დააბრუნა, რა იყო ამის მიზეზი, მოემსახურა თუ არა, იქ არის რამოდენიმე კითხვა დღეს ძალიან ასე ვთქვათ მსუბუქად გადაატარა ბატონმა ხაზარაძემ ის საკითხი, რომ ეს თურმე კრედიტი ხაზი ქონდა დადასტურებული, დამტკიცებული ასე ვთქვათ სამგორის კომპანიას და თურმე ეს ძალიან მარტივად კეთდება ერთი ზარი, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რომ ერთი მარტივი ზარით და მე გადავრეკე ახსნა ბატონო ირაკლი რომ როდესაც ხვილ ბიზნესმენს აქვს ასეთი ბრუნვა, მას შეუძლია ეს ერთი ზარითაც გააკეთოსო. მან უპასუხა თქვენს კოლეგას საკრედიტო ხაზთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს მითხარით, თქვენი მითხარით ერთი არგუმენტი სად იკვეთება აქ ფულის გათეთრება. ერთი კიდევ ერთხელ ვიმეორებ ძალიან ბევრ კითხვას
დღეს ვერ გაეცა პასუხი და მე შემიძლია ამაზე ძალიან მკაფიოდ ვისაუბრო, რამოდენიმე ოპერაცია აქვს ძალიან მკაფიოდ, როგორ წარმოგიდგენიათ კომპანიამ, რომელმაც აიღო 17 მილიონი დოლარი, არ მოემსახურა და გააგრძელა ფინანსური აქტივობა და სხვა სესხებს ემსახურებოდა. აი რა პრივილეგიები ჰქონდა ამ კომპანიას, რა მიზეზით ჰქონდა ეს პრივილეგიები, რა ფორმით მოხდა ოფშორულ კომპანიაზე 2 დღით ადრე არჩევნებამდე. ბატონო ირაკლი, აი ხაზარაძემ ამასთან დაკავშირებით დღეს თქვა ძალიან მკაფიოდ, მე სხვა ბიზნესმენთან რა ფინანსური ანგარიშგება მაქვს, ეს საერთოდ არ ეხება ამ ამბავსო. ნახეთ, ფულის გათეთრება სად არის? ამაზე მიპასუხეთ და უნდა დაგემშვიდობოთ. მე კითხვა არ დამისვა. მე გისვამ პირიქით ამდენი ხანია. დაუბრუნა თუ არა ხაზარაძემ სამგორს ვალი, მე ვსაუბრობ დაბრუნდა თუ არა 17 მილიონი დოლარის სესხი გაცემული TBC ბანკიდან დაბრუნდა თუ არა TBC ბანკში. ძალიან მარტივია. ეს არის ფულის გათეთრება? თქვენ ფიქრობთ რომ ეს არის ფულის გათეთრება? ეს არის გამოძიების ეს გამოძიების საკითხი და რა თქმა უნდა გამოძიება უნდა დაადგინო ეს გათეთრება იყო თუ გადაცდომა იყო ფაქტი არის ერთი რომ ლონდონის აქციონერებმა და ზოგადად საბჭომ დაეთანხმა ეროვნული ბანკის აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილებას მათ შორის იმ გადაწყვეტილებას რომ სამეთვალყურეო საბჭოდან გასულიყვნენ ჯაფარიძე და ხაზარაძე მათ შორის იმას რომ ბატონო ირაკლი თქვენ იმ კომიტეტის სტომაზე იყავით ხაზარაძემ თქვა რომ არ ვეთანხმებიო ბანკის გადაწყვეტილებას ეროვნული ბანკისო აი საქმე სამაშია აი საქმე სამაშია გადავიხადეთო მაგრამ არ ვეთანხმებითო ამასო არაო არ არის მაგრამ ლოგიკა არის არსებობს რატომ გადაიხადეს ბანკზე იყო ასეთი შეტევაო და გადავიხადეო თავად გავიდა ამ საბჭოდანაც მაგრამ ბატონო ირაკლი არ აქვს იმის შესაძლებლობა დღეს რომ უსაფუძვლო ჯარიმა დაიწყოს თავისთავად თქვენ რას არგუმენტი მითხარით ფულის გათეთრებას ძლიერი ფინანსური ორგანიზაცია ფულის გათეთრებას ადეკვატება მითხარით მე ფულის საქმის მასალება რო გაჟონებაზე არ ვსაუბრობ მე ვსაუბრობ იმ რატომ არ საუბრობ ბატონო ირაკლი რისთვის დაიბარეთ ეს კაცი საკომიტეტო მოსმენაზე რომ ეს გაგერკვიათ ძალიან კარგი იქნება დღევანდელი გადაცემას თუ სიღრმისეულად გაყვებით იმ ტრანზაქციებთან დაკავშირებით რაც განხორციელდა ქრონოლოგია გვაქვს ამდენი საათი ძალიან საინტერესო იქნება კარგი დიდი მადლობა ერთი რეპლიკა კიდევ სტუდიიდან და შემდეგ დაგემშვიდობებით ბატონო ირაკლი დარჩით თუ შეიძლება ცოტა ხანი ჩვენთან ერთი რეპლიკა და შემდეგ განვაგრძობ სტუდიაში საუბარს. ფაქტობრივად ყველა ის ამოწურეთ საზოგადოებრივ მაყურებელმაც კარგად გაიგო და აქ ცნობა ადამიანებმაც ამ ახალგაზრდა ადამიანის განწყობა და ნუ შეხედულებები და ძალიან მაინტერესა 7 წელი ხელისუფლებაშია ხო ქართული ოცნება და ეს კონკრეტული ახალგაზრდა დაახლოებით 3 წელიწად ნახევარია პარლამენტის დეპუტატი. რაღაცა საქმეებში ერკვევა და რაღაცებს ლაპარაკობს და ვიღაცებს აპრავებს. მე ესე გავიგე. შეიძლება თავად სხვანაირად თulis. აი ამ ახალგაზრდა კაცმა, რომელიც 3 წელიწად ნახევარია პარლამენტში ზის გითხრას სამი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მოიმსახურა მოქალაქეებს და აი უსმენდა მე ალბათ დაემშვიდობებით, ყველა კითხვა ამოწურეთ. თქვენი სამი ინიციატივა, თქვენი, რომელიც აი ქართულ ხალხს რო წაადგა, ისეთ რა გააკეთეთ 3 წელიწად ნახევარში. ხო, კასპში ჩამოდი და კასპში იქ ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით. ეს არ ეხება დეპუტატებს. არა, მართლა მაინტერესებს რო სვადროს, ლევან, თქვენ და ბატონ ირაკლის დებატებში იცი რა მინდა რომ საზოგადოება დაინახოს. ჩემ აქტივობასთან დაკავშირებით. ხო. იცი რა მინდა რომ დაინახოს დაკავშირებით პირადად გამოგიგზავნით რა გავაკეთე 2 წლის განმავლობაში რა სარგებელი მოუტანით თუნდაც ჩემ რაიონს ან საკანონმდებლო დონეზე რა ინიციატივები მქონდა ამას ბატონო ირაკლი და ამაზე მადლობთ ლევან მადლობთ თქვენს ეს არ არის ამ წუთას ჩვენი სასაუბრო თემა სხვა დროს ისურვებ ყველაზე მნიშვნელოვანია დისკუსიაში მოგიწვევთ არაფრის გადამწყვეტი დეპუტატები არიან კონკრეტულად კარგი ირაკლის ეს ვისაუბროთ ლევან მადლობთ რომლებიც არაფერს არ აკეთებენ ბატონო ირაკლი დიდი მადლობა ეთერში აправებენ მე ყველაფერს აბსოლუტურად დიდი მადლობა ირაკლი მეზურნიშვილს რომელიც ჩამოდი და გიმასპინძლებ. პირდაპირ ჩართვით იყო ჩვენთან ქართული ოცნების წარმომადგენელი. დიდი მადლობა მას. კარგი თვით 30 წამი. 30 ხა ეს კაცი რასაც საუბრობდა. აღარ არის ეს. რასაც აპრავებდა ეს ადამიანი. მოდით, ნუ ილაპარაკეთ ადამიანზე, რომელსაც ახალხია პარლამენტი. ახო, ესეთი ხალხია პარლამენტში, კითხვაზე პასუხი არ აქვს. და იქ არ არის საქმესთან ახლოს რას აკეთებდა. ეგ არის საქმესთან ახლოს რომ არაფრის გამკეთებელი ფუქსავადი დეპუტატები არიან და ერთადერთი ამოცანა აქვს მარტო, რასაც ბიძინა ივანიშვილი დაავალებს და რა მესიჯით მიუვა
მათ იმ მესიჯით ლაპარაკობენ. ეს პირველი ხო მეილზე მიდით რა უნდა ილაპარაკონ და მაგას ვეკითხები, კაცო, დეპუტატი როზის უმრავლესობიდან. რა შეგიქმნია მე კაცო, ვეკითხება ჩამოდი კაცშიო და კაცი კი არა, გულს გადააკეთე. მესის ბოქსი. არაფრის მაგრის დეპუტატები არ არის პრობლემა. ეს არის გია აბაშიძეს მინდა კვლავ ვკითხო. ნუ ნებათაღელვა არა მარტო ამ სტუდიაშია. ზოგადად ამ თემას პარლამენტშიც ასე იყო ხო დღეს, მაგრამ საკითხის არსი გვაინტერესებს ჩვენ. აი ხელისუფლება რა მდგომარეობაში ჩადგა ახლა თავად ამ საქმით. TBC ბანკთან დაკავშირებული საქმით. დაიწყო ძიება აქეთ ეროვნული ბანკი, პროკურატურა და საბოლოო ჯამში რა მიიღო ამ ყველაფრისგან? საბოლოო ჯამში ის მიიღო, რაც ხელისუფლებას აქვს სხვა საკითხებში და სექტორებში პრობლემა. სწორი და დროული ინფორმაციის მიწოდება. ეხლა უამრავი შეკითხვა გაჩნდა, უნებრივია, თამდევი პროცესია ანაკლის პორტზე, ხო? უამრავი შეკითხვა არის, ხო? არის ის, რომ ვალდებულებები ვერ შეასრულა ხაზარაძემ და თავადაც აღიარო კაბალური კონტრაქტი იყო და ვერ ვასრულებო. შეკითხვა მებადება და გვებადება არაერთხელ ქონდა თუ არა ხელისუფლებას, თქვათ, შესაბამის ჩინოვნიკებს, მაღალ ჩინოსნებს კომუნიკაცია საერთაშორისო ჩვენს პარტნიორებთან, სხვილ ფინანსურ ორგანიზაციებთან, რომ დაერწმუნებინა, იმიტომ რომ შიდა მოხმარებისთვის გასაგებია, აქ პოლიტიკურად ყოველთვის სხვადასხვა მიმართულებით იქნება. ერთი მხარე იტყვის, რომ ანალკერის პორტი ჩავარდა, რუსეთს უნდა მიაბავს კიდე სხვა რაღაცებს, შოიგუს განცხადებებს, რომ თითქოს პირველად გააკეთა და კიდე სხვა რაღაცებში. თუ ჩავარდება. მეორე პროექტი თუ ჩავარდება, მეორე იტყვის, რომ არ ჩავარდა, მაგრამ თუ არ ჩავარდა, აი ამაში გვარწმუნებ ჩვენ როგორც შიდა მოხმარებისთვის საზოგადოებას, ხო, ისევე საერთაშორისო ინვესტორებს, საერთაშორისო ადამიანს, რომელიც ამ პროექტში მონაწილეობს და 600 მილიონის მოზიდვაზე აქვს ლაპარაკი ინვესტორებთან, აღუძრავს საქმეს ფულის გათეთრების მიმართულებით და გიჭირს დაამტკიცო არის თუ არა ეს ფულის გათეთრება, აქ მართლა ჩდება სერიოზული ჯაჭვის შეკითხვებისა. ამიტომ ეხლა არ გამეორდები ეხლა მარტივად ჩვენ როგორ უნდა გადავწყვიტოთ ეხლა, ხო არა ვარ 12 მსაჯული აქა რომ დამნაშავე არ არის დამნაშავე, ხო? ეს უნდა გაარკვიოს, რა ვქნათ ეხლა? ესეთი სისტემა არის, ხო? სამყაროში მოგონილი, უნდა გაიაროს ეს სასამართლო სისტემა, პროკურატურამ უნდა დაამტკიცოს მთელი წყება და მთელი ის როგორც ხდება, ხო? ჯაჭვი. აი ჩვენ როგორ უნდა თქვათ ახლა რომ დამნაშავე არ არის დამნაშავე. ჩვენ ვერ ვიტყვით. პოლიტიკური გემოვნების მოდიში რა საარჩევნო უბანზე ქალები რო ყრიდნენ ბიულეტენებს და მე რომ არიაჟობდნენ რა მაგრა შეასრულეს პროექტის რაღაც. ესენი რომ დაჭერილები არ არიან. ამას რამე სირთულე დგაწინ? ერთი წელი კი არა და რამდენი ხანი გავიდა? ხო 5 თუ 6. მე შინაგან არა, იმას რო აპრავებ, რომ იქო მთელი ფილოსოფია უნდა იმის გამოძიებასო. ის ქალები ჩანან, რომელ უბანზე ხედა და სახეზე ჩანან. სამინისტრო ხართ თუ მე თუ როგორ არის საქმე? იცი რა, მაშინ უაპრავებ გია ესე რაღაცა წარბებაწეული რომ ვითომ იმაში დანიაში ვარ. საჯული რა უნდა ქალები ყრიან იმაში, რა ქვია, ყურნაში იმას. დაიჭირეს, არაფერი თემა არა, ფარცხალაძე რო იქ ხალხს აკაჩავებდა და მე ნარმანია მიცა 5 მილიონიანი ქონება. გამოიძიეს? არაფერი არ გამოიძიეს. კარგით, ანაკლეის. რო უნდა, ის უნდა, არ გინდა არიანი რაღაცები ქვეყანა გენგრევა თავზე და შენს გენგრევა და მე სხვათა შორის და იჯეკ ეხლა და უკრავეთ ეს ივანი. გმადლობთ ანაკლეის სპორტთან დაკავშირებით, იქნება თუ არა სერიოზული საფრთხე. რომ ეს პროექტი არ განხორციელდეს და ეს სწორად აღინიშნა, ეს გეოპოლიტიკური საკითხია. ყველაფერთან ერთად, ხო? აი ეს თუ მიდის იმ მიმართულებით, რომ შესაძლოა სერიოზული კითხვა გაჩნდეს, განხორციელდება თუ არა საერთოდ. კი ბატონო, კი პასუხობ აუცილებლად უბრალოდ მინდა ერთი ესე ვთქვათ გამოხმაურება გავაკეთო იმ სესხთან დაკავშირებით, რომელიც გაიცა პარლამენტში დღეს ისეთი კუთხით იყო საუბარი და აქაც ისე წავიდა, რომ ეს სესხი რო აიღო ბატონმა ხაზარაძემ შეეძლო და უფლება ჰქონდა ეს სესხი აიღო და ამით დამთავრდა აქ და ნუ ამის შემდგომ ესე ვთქვათ პასუხი არ მოეთხოვა და ესე არ არის თუნდაც ბანკმა როდესაც გასცა სესხი ამ სესხს ჰქონდა თუნდაც ზარით გაეკეთებინა იმ ადამიანს რომ რახან ლიმიტი ჰქონდა შესაძლოა დაუშვათ ასეთი რაღაცა იმ სესხს ჰქონდა მიზნობრიობა რომელიც კაპიტალის გაზრდას უნდა მოხმარებოდა და არა სხვა ადამიანისთვის სესხის გაცემას თუ ამ ადამიანმა ნუ თუ ამ კომპანიამ სამგვარმა თუ ვინც არის აიღო სესხი და შემდგომ არამიზნობრივად გამოიყენა ეს თანხა და ამავდროულად TBC მერე ჩამოაწერა ამ კომპანიას ეს სესხი აი აქ იკვეთება მთელი ეს მოკლედ კორიანდელი ამ დანაშაულებს წავიდა კაპიტალში მაგრამ ამას ახლა ჩვენ თუ დავიწყებთ კაპიტალში წავიდა თუ არა ბანკმა ჩამოაწერა გაცემული სესხი კომპანიას კარგი თქვა ამაზე შემთხვევაში ამაზე ვდაობ
აქ ახლა რა ასსაც ავითარებ. ეს ფულის გათეთრებაა? არა, მე ფულის გათეთრება თუ არა ამის ესე ვთქვათ. სწორედ აქ არის ყველაზე სერიოზული საკითხი. ვერ დავსვამ ესე რომ გადაუწყვიტო არის თუ არა, მაგრამ თქვენ გადაწყვიტეთ. აი მე გეუბნებით როგორ იყო ოპერაცია, რომ გაიცა ცეცხლი, რომელიც არამიზნობრივად გამოყენებულ იქნა. და შემდგომ უკვე ეს ცეცხლი ჩამოაწერა ბანკმა, კომპანიას, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩამოეწერა. სამართლებრივ კუთხე, აი სამართლებრივ ანაკლიაზე იყო საუბარი თუ შეიძლება. ხო, ანაკლიაზე და შემდეგ მოხსნით შესაძლებლობას. ანაკლის პროექტს რაც შეეხება, სამწუხაროდ ამ პროექტს ნამდვილად უდგას გარკვეული სირთულეები და ეს არის მათ შორის, აი ამ ყველაფრის აურზაურის დამსახურებაც და არის მათ შორის თავად ამ პროექტის განმახორციელებლების პრობლემაც, იმიტომ რომ ირკვევა რომ ის 600 მილიონი, რომელიც პირველი ფაზისთვის იყო საჭირო პირველი ფაზა რო განხორციელებულიყო პროექტის, ვერ იქნა მოზიდული კონსორციუმის მიერ. მათ შორის ეს უკვე წერილები არსებობს შესაბამისი, რა ვიცი, მეც წყაროებიდან მოვიპოვე, ან პირადად არ მიმიღია მონაწილეობა ამ პროცესებში, რომ 2017 წლის ბოლოს, როდესაც უნდა მოეზიდა 600 მილიონი დაახლოებით უკვე იმ პერიოდისთვის კონსორციუმს, რომელსაც ბატონი ხაზარაძე ხელმძღვანელობს, მან ვერ შეძლო ამ თანხის მოზიდვა და გადავადება ითხოვა 1 წლით, რომ იქნება და შევავსო ჩემი ესე ვთქვათ თანხავა, ეს თანხა რაც იყო საჭირო. ამასთან ერთად მათ მოითხოვეს კონსორციუმმა მოითხოვა რომ დამატებითი გარანტიები სახელმწიფოს ჩაედო კომპანიებისთვის, ბანკებისთვის, რომელიც გარანტორად ჩადგებოდნენ და ვინც ასესხებდნენ ამ კონსორციუმს, რომ თუ ტვირთების მოზიდვა არ იქნებოდა შესაძლებელი, მაშინ თავრობა გადაიხდიდა ფულს იმ დანაკლისისა, რაც აღმოჩნდებოდა ანაკლის პორტში. ესეთი რაღაცის დაშვება ზოგადად არ არის კარგი. თან როდესაც კონტრაქტის თავიდანვე არ ეწევა. ავითარებთ რომ ხაზარაძე ვერ ახორციელებდა ისედაც ანაკლის პროექტს და ამ სიტუაციიდან გამომდინარე ცდილობს რომ ამ სიტუაციით ისარგებლოს ახლა ეს ამოვიკითხე რაღაცნაირად თქვენს მოსაზრებაში. კი ბატონო 2017 წლისთვის მას უკვე უნდა ქონოდა მოზიდული ეს სახსრები ვერ მოიზიდა გადავადება ითხოვა 2018 წლამდე 2018 წელსაც ვერ მოიზიდა და დეკემბერში კიდევ ერთხელ ითხოვა ნახევარი წლით და ანუ დეკემბრის შეიძლება დაუშვათ დაუკავშიროთ პოლიტიკას და ვთქვათ რომ პოლიტიკური მიზეზების გამო ვერ შეძლო მოზიდვა მაგრამ მას ეს თანხა 2017-ში უნდა ქონოდა დამატებით მას 200 მილიონი ანუ ეს 600 მილიონი შედგებოდა ორი ნაწილისგან 400 უნდა მოეზიდა 200 თავისი კონსორციუმის კაპიტალი უნდა ქონოდა თავისი კაპიტალიდან მან თავისი კაპიტალიც ვერ შეავსო ის 200 მილიონი და 100 მილიონი საპარტნიორო ფონდისგან ისესხა დამატებით 100 რაც უნდა შეევსო კიდე დამატებით ანუ თავის ხო იმ 100-დან 70-ზე მეტის მოზიდვაც ვერ შეძლო ანუ 200 რომელიც უნდა შეევსო იქიდან მხოლოდ 70 შეავსო თვითონ 100 მთავრობამ ასესხა საპარტნიორო ფონდის შუამავლობით და ისიც კი ვერ შეავსო საუბარი იქამდეც კი არ მიდის რომ სესხი მოიზიდა თუ არა საერთაშორისო დონორებიდან ეს ჯერ კიდევ 2017 წელს შესაბამისად 2018 წელს შეიძლება ამის პოლიტიზირებულ ნაწილზე იყოს საუბარი, მაგრამ მანამდე უნდა ქონოდა ამ კონსორციუმის სესხი მოზიდვა. ხო, ამაზე არის რა, რომ ახსნა გვინდა, ხო, მეტი რა, მარტო ვახტანგ ჭარაია ხო არ უნდა იყოს ამის ამხსნელი. ხელისუფლება უნდა ახსნას, ხო? და მე მოისმინონ კონტრარგუმენტები. და ხელისუფლება აი ეს დეტალებში გასაგებ ენაზე რომ ახსნას. ხელისუფლება ასევე უნდა ახსნას ანაკლიის პროექტს თუ კი ხაზარაძე რაღაც თანხას ვერ მოიზიდავს, ანაკლიის პროექტს ემუქრება თუ არა საფრთხე. ჩვენ გვაინტერესებს ანაკლიის პროექტი განხორციელდება თუ არა. ვთქვათ, ამ ლოგიკას გავყევით და ვერ აკეთებს ხაზარაძე, ხო? აი რაც ახლა ვახტანგმა თქვა. და მაშინ შემოდის ის კონსპიროლოგიური თეორია, რომ რუსებს მისცემენ, ხო? არა, რა ბედი ეწევა. ამაზეა პასუხი, ხო? პასუხი ამაზე მე არ მაქვს, მაგრამ ჩემი დიდი სურვილი იქნება, რომ ეს პროექტი განხორციელდეს, აუცილებლად. აი ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. ხაზარაძის მიმართულებით თუ არის პრობლემა, მაშინ რა ხდება ანაკლიის პროექტთან მიმართებით, ხო? განხორციელდება ის თუ არ განხორციელდება. კარგით, ლევან, ანაკლიის პროექტთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. აი, როდესაც ფულის გათეთრებაზეც გკითხავთ. ფულის გათეთრებაზეც გკითხავთ, მაგრამ აი ეს ხაზი გავაგზავნოთ. აი გიამ რაც თქვა, შეთქმულების თეორიებში რომ არ შევიდეთ, ისე ფაქტების მიხედვით შეგიძლიათ თქვათ, რომ ეს ამბავი უკავშირდება პირდაპირ ანაკლიას. მე მჭირდება კონტრარგუმენტი იმისათვის, რომ დავიჯერო, რატომ არ უკავშირდება. ყველანაირი არგუმენტი მიუთითებს იქით, ლოგიკური მსჯელობიდან გამომდინარე, რომ პირდაპირ რომ ეს უკავშირდება ანაკლიის პორტს. როდესაც ბატონი ხაზარაძე საუბრობს სასამართლოზე ვთქვი ადამიანმა, ხო გამოაქვეყნა კიდე ის ერთი გამოქვეყნა დადასტურდა. სასამართლოზე ვთქვი, რომ ეს დაანგრევს არა მარტო ჩემს რეპუტაციაზეა საუბარი ანაკლიის პორტთან დაკავშირებით ამ დიდ პროექტში ექმნება საფრთხო. ადგენენ და გამოაქვეყნეს. რაც კონფიდენციალურია.
არ თვითონ ხაზარაძეს არა აქვს დღეს იმის მასალებზე წვდომა. იმიტომ არა აქვს მასალებზე წვდომა, რომ ხარი არაა საქმეში. ამ ძიმე სამართლებრივ იმებში არ ჩავა. ხარი არაა საქმეში. მე მინდა დავანახო მაყურებელს, რომ ხარი არის ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ საგამოძიებო ორგანო, პროკურატურა. ადამიანი ეუბნება, რომ არ გამოაქვეყნოთო. იდო წარსული გამოცდილებები ქვეყანაში რა ხდება, ყველამ კარგად ვიცით, ხო? ადმინა გამოაქვეყნეს. ამაზე მეტი მავნებლობა რა შეიძლება ქვეყნისთვის იყოს, ხო? ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი პროექტია. მოდით ახლა მითხარით კონტრარგუმენტი, რომ საპირისპირო დავიჯეროთ. მე მგონი კონტრარგუმენტი ამის არ არის. მოპატიჟებული იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და გაიქცა ხდომიდან, ხო? აი გრიფი დაადეს პირველ პარლამენტის კომიტეტს. ჩვენ პირდაპირ ვნახეთ ეს ყველაფერი. ჩაიშალა. ჩაიშალა. ახლა მეორე. ვახო ძალიან მნიშვნელოვანი რა არის, იცით? ეს არის ძალიან დიდი სკანდალი სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ სკანდალი იქით იყოს. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ქვეყნისთვის. და პირველ რიგში ოცნებისათვის, ხო? ემან რამე ხელი არ დაგიწდეთ და რამე სისულელი არ გააკეთოთ ამ ყველაფრის გადასაფარად. სხვა რაღაცა. აი მას მიშვეულები ვარ ჩვენ, როდესაც ფარავენ რაღაცებს, ერთი საკითხს, მეორე საკითხს და თემის გადატანა უნდათ. მეორე, თქვენთვის ფულის გათეთრებაო. ფულის გათეთრება ხარ, რო თქვა, ფული უნდა იყოს ელემენტარულად რო ახსნა სამართლებრივ წიაღში რო აწავიდე, ფული უნდა იყოს შავი, რო გაათეთრო. აი პირდაპირ რო თქვა. და სად არის აქ შავი ფული? და ფული არის ლეგალური, ხო? ანუ თეთრი ფულის გაშავებას ედავებიან ამ ყავს. ანუ რომელიც ჭკუატყოფელი შეუძლია რომ თეთრი ფული გააშავოს. პირიქით ხალხი იღწვის იმისთვის რომ ზოგადად ვიღაცეები, კრიმინალები, ვინც ამას აკეთებს, რომ შავი ფული გაათეთრონ და ესენი პირიქით ეუბნებიან რომ თეთრი ფული გააშავეო. აი ამაზეა საუბარი. ხო, როდესაც საუბრობთ რომ ვერ გაიგვალოთ ბიზნესს, შავი ფულის გათეთრება იცის ეს თეთრის გაშავება. როდესაც საუბრობთ ახლა რომ აიო, გამოიძიებენო, გამოძიებას დაველოდოთო. ეს ხო ტერმინი გაცვეთილია რა, მიმდინარეობს გამოძიება. ნახეთ და თვითონ ლაპარაკობს რომ აგერ ახლა და აგს დარბაზში თქვენს რომ აი იმასთან დაკავშირებითო აი წინა ომეგა საქმესთან დაკავშირებით კითხვებზე რა გვაქვს პასუხი? რატო არა გვაქვს კითხვებზე პასუხი? ეს ხალხი გვეუბნება რომ ყიფიანი მონაწილეობდა დუბლებს წერდაო. აი პირდაპირ გვეუბნება ხალხი ყიფიანი დუბლებს წერდაო. აი ამის შემდეგ ახლა აი ამ გამოძიებას უნდა ვენდოთ. ეს ჯაჭვია. გამოძიებას რო უნდა ენდო, იმ გამომძიებლებს უნდა ენდოთ. საუბრობთ რომ წინა ხელისუფლების დროს იყო სასისტიკე. ისევ ისინი არა გეთახმება. დავასრულებ რა. სასისტიკე იყო წინა ხელისუფლების. სისასტიკე რო იყო მე ვიცი, ეგა პირადად ხონდა შეხება, მაგრამ ის ხალხი სადა? აქ არის. მურუსიძე კარგი იყო, ცუდი იყო, კატასტროფა იყო, კარგი გახტაო. კარგი კი არ გახტა, კარგი მაგათვის გახტა. ჩვენთვის ის მურუსიძე იგივე მურუსიძე დარჩა. იმიტომ რომ ამათ ბრძანებებს შეასრულებს. ეგ სისტემაა დამთავრებული დარჩენილი თავიდან ბოლომდე. ხო და აი ამ სისტემის ფარგლებში ვისი ნდობა უნდა გქონდეს საერთოდ, როდესაც ყველა ინსტიტუცია ამ ადამიანს ემსახურება, აი აბსოლუტურად ყველა ინსტიტუცია არც კი მალავენ. საერთაშორისო დონის შეხვედრაზე კარასინთან მიდის, ეს ალგე საკითხი შეხვედრა ფორმატი უნდა იყოს თუ არა, მაგრამ კარასინთან მიდის ადამიანი, რომელიც ხვდება ივანიშვილს. სტატუსი არა აქვს ამ ადამიანს. პარტიის თავმჯდომარეს ხვდებიო, რო კითხეს ჟურნალისტებმა, მე მგონია თქვენმა ჟურნალისტთა კითხვა, პარტიის წევრი ხარო? არ პარტიის წევრი არა ვარო ეს ადამიანი ამბობს. აი ამ მარასში ცხოვრობს, ეს სახელმწიფო არაა ხალხო. და ჩვენ თუ გვინდა რომ რუსეთს დავამგვანო და ჩრდილოეთში წავიდეთ, თქვა, მე პირადად ამას პირადად ყველანაირად არა, სულ ქვეყანას გეუბნები. ქვეყანას ახლა მაქსიმალურად რომ ევროპული გეზია გაღებული, ამას ევროპული გეზია დეკლარირებით არა. ფაქტებით ვიტყვი. ფაქტებით ლაპარაკობ. ფაქტებით საუბრობ. ფაქტებს გელაპარაკები. მოხდა სავიზო რეჟიმით. ერთი სავიზო რეჟიმი არ არის. სავიზო რეჟიმი დაწყებულია შევარდნაძიდან, დამთავრებული შემდგომ ხელისუფლებით, წინა ხელისუფლებით და ახლა სავიზო რეჟიმს ამას ნუ მივაწევ. და ერთი მე მოქალაქეობაზე ერთი წუთი დავასრულებ რა. როცა ვლაპარაკობთ რომ დემოკრატიული და ევროპული ის არისო სტანდარტებიო. მურუსიძე ჯდება დემოკრატიულ სტანდარტში. თბილისის განცხადება, რომელიც არ გამოიძია პროკურატურამ და დღეს პარლამენტის წევრი მეუნება. თუ პროკურატურამ არ გამოიძია ბრიფინგი ჩაეტარებიაო. აი ეს სამართლებრივ აზროვნებაში, ლოგიკაში როგორ შეიძლება ხა დღეს პარლამენტ კანონმდებელი იყოს ადამიანი, რომელიც მეუნება თუ პროკურატურა ამას არ იცის, მან ბრიფინგი ჩამიტანა. სხვათაშორის ირაკლისგან არაერთხელ ვსმენია, მაგალითად კრიტიკა თუნდაც პროკურატურის მიმართ, სასამართლოს მიმართ. მე ირაკლისგან არავისგან არ ამბობ, ხელისუფლებას ველაპარაკებ. მე მაქვს შეკითხვა ირაკლისთან. თუ კი პროკურატურა, რომელიც თქვენც არ მოგწონთ და ამბობთ, რომ კიდევ არიან დარჩენილი ადამიანები, რომლებიც ყველაფერს აწერდნენ ხელს. მაგალითი იყო სუბელიანი. ასევე სასამართლო. ანუ სისტემაზე ლაპარაკობდა ახლა ლევანი და სწორედ ეს უწყებები ჩამოთვალა და ეს ინსტიტუციები. მაშინ რა გარანტია არსებობს იმის, რომ ბიზნესს არ შეეხება ვიღაცა? თუ კი პროკურატურას ისე ამუშავებს, როგორც მას უნდა, თუ კი სასამართლოს ისე ამუშავებს, როგორც მას უნდა. აი ბიზნესის ნაწილში რატო
რატო უნდა გაგვიჩნდეს? შეკითხვა რომ მართლა ის არ ხდება, რასაც ახლა ხაზარაძე ყვებოდა. არ ვიცი, არ შევეხები კიდევ ერთხელ ხაზარაძე. არა, ზოგადად გეკითხებით ბიზნესთან დაკავშირებით, არა, მაგრამ ომეგას საქმე ახსენეთ თუ. ომეგასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ მართლაც იყო კითხვები, მაგრამ ომეგამ შემდეგ რაღაც pictures-ები და თითქოს 3D და 4D კადრებზე, ოდესაც წავიდა საუბარი, სიმართლე გითხრა, მე უკვე ჩემი მხრიდან რაღაც არასერიოზულად აღვიქვეს ყველაფერი. მე კიდევ ვირთხევ ვიმეორებ, არა ვარ ის ადამიანი, რომელიც ვიტყვი, რომ სადღაც ყველაფერი იდეალურია, მე არა ვარ ის ადამიანი, რომელიც ვიტყვი, რომ ჩემთან არც ერთ ბიზნესს არ აქვს პრობლემა. შეიძლება არსებობდეს ან რომელიმე ბიზნესი, რომელსაც თავქარიანი ის ადამიანი, ახლა დეპუტატები სწორედ ახსენა ლევანი, რომ არიან დეპუტატები მაჟორიტარები, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ. მაგას თავი გავანებოთ, მაჟორიტარები კი არა, გამგებლების ვიტყვი, საკრებულოს თავმჯდომარეს ვიტყვი, რომლებიც დააკავეს, რომლებიც ახ ცოტა ხნის ფოთის საკრებულოს თავმჯდომარე ისე ლაპარაკობდა 700.000 ზედმეტი გამომივიდა გადარიცხვა, გეგონება 15 ლარზე საუბრობენ. მართალია ეს პრობლემები არის, მაგრამ ამ საქმეებს ბუნებრივია არა მხოლოდ გამოძიება, ამ საქმეებს უნდა ბოლომდე მიყვანა, არსებობს მართლა ძალიან ბევრი საქმე, თქვენ ერთ-ერთ რო ახსენეთ ომეგა საქმეს, რომ ჩვენ არა გვაქვს ბოლომდე მიყვანილი საქმეები, ეს ბევრ რაღაცასთან შეიძლება იყოს ერთ-ერთი პრობლემა არის სისტემური პრობლემა, სადაც მართლა ძველი კადრებია. რეზონანსული საქმეები რაც არის, ყოველთვის ამ პასუხს ისმენთ, რომ მართლა აი ეს გაცვეთილი ფრაზა, რომ მიმდინარეობს გამოძიება. და ეს არ არის უკვე პირველი წერა სიმართლე და დავიღალეთ ყველა ვარ თითქმის ერთი ასაკის ადამიანები, ჩვენ ეს უკვე გვესმის რამდენი წელია, რომელი ხელისუფლებიდან არა რომ ეს დასრულდება, ნებისმიერი საქმე არის ბოლომდე მისაყვანი. არ ვიცი ახლა შიგნით რა ემართება, შემდეგ როდესაც შედიან აი თქვა თავრობაში ან კაბინეტებში ან შემდეგ შიგნით რა წყდება, მაგრამ ფაქტია რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის პრობლემა, თუ ბიზნესის კუთხით ვიტყვი, რომ ძალიან ცუდია, თუ თქვა ამ წუთას დაწყებული ის პრობლემა, რომელიც საერთაშორისოზე ასპარეზზე გადის უკვე ეს პრობლემა, აღარ არის უკვე მაგრამ ჩემი ქვეყნის პრობლემა, ეს უბრალოდ ჩემი ქვეყნის პრობლემა უკვე არა მარტო შიდა, უკვე საზოგადოდ საერთაშორისო დონეზეც, მე მინდა რომ ყველაფერი თუ ვინმეს რამე დანაშაული აქვს, ეს დამტკიცდეს და ეს არ აღიქვას ზეწოლად და ეს ზეწოლად ჩვენ ხვალზე თქვენ მე და ყველას ერთად ქვეყანა ძალიან ცუდად დაგვეწოლა, მაგრამ მე რატომღაც ამის შიში ამ წუთას არ ამაგ და амის კითხვის ნიშნები და მინდა რომ ეს საქმე ყველა საქმე მივიდეს ისე ბოლომდე რომ ჩვენ ქვეყანას ხვალ პრობლემა არ შეექმნას. ეგ არის ჩემი ძვირფასწრომლებო რეკლამის შემდეგ მოგცემ ჩემაჯამებელ სიტყვებს გადაცემის ბოლო ბლოკი მოგვიახლოვდა, სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგველოდებით. ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში TBC ბანკის საქმეზე ვსაუბრობთ. თითქმის საათნახევარზე მეტი ახლა გვაქვს შემაჯამებელი ბლოკი. 2 წუთს ვაძლევთ თითოეულ სტუმარს. ლევან, დავიწყოთ თქვენგან, თქვენი დასკვნითი სიტყვა დღევანდელ გადაცემაში და შემდეგ თან. კი, საათნახევარია ვსაუბრობთ. რა არის, ძალიან მინდა რომ მარტივად გაიგოს. ამ ხაშარ ვიღაც ფიქრობს, აი TBC საქმე რაში მეხება, ომეგა საქმე მე რატომ ეხება, რუსთავიური საქმე მე რატომ ეხება და აი ფარცხალაძე ვიღაცას გალახავს თუ არ გალახავს, დაიჭერენ არ და მე რაში მეხება. აქ ადამიანს ეს განცდა და ამიტომ აი ძალიან მარტივად რო აუხსნათ. ნახე, როცა პოლიტიკურად მოტივირებული საქმე იყო რუსთავიორთან დაკავშირებით და ამას მათ შორის გარედან უყურებდნენ ადამიანები და ნახეს როგორ გადაწყვეტილებებს ღებულობდნენ, ეს პრობლემა იყო ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ინვესტორი რომელიც გარედან უყურებს და პოლიტიზირებულია სასამართლო, იქ მერე ფული არ მოაქვს. მერე როცა ნახავს რომ ვიღაცას ასარ დაფებენ და ამას მთელი ერი პირდაპირ ეთერში ნახავს რომ ვიღაცას ბიზნესის გამო და რაღაცა ფული მოიტანე ბიჭოს გამო ვიღაცა არაფორმალური მართველი ამ შემთხვევაში ივანიშვილი და ფარცხალაძე ერთად რაღაცას სცემს, პრობლემაა. ხო, აქვს როგორ ჩავდო ეხლა ფული. მერე შეხედავს რომ კონკრეტული ადამიანი ომეგას დამფუძნებს, საერთოდ ქვეყნა გაიქცევა, ხო? მერე ნახავს რომ თავარი ინსტიტუტი TBC ერთ-ერთი ყველა წარმატებული მათ შორის ახლა მოგწონს არ მოგწონს კი არ არის. როცა ეს კაცი გამოდის და ამბობს რომ ვიღაცა მე აგერ მაშანტაჟებს და ასე მითხრა და მემუქრება. ამას ქვეყნის გარედან რომ უყურებენ ინვესტორები. ჩვენ ხო ჩივით, აი თავარი პრობლემა ამ ადამიანებს ხაზარაძე კი არ არის ხალხის შეიძლება ვიღაცა ამბობს მეტის ღირსია. მაგრამ ნახეთ რომ შეხართ ეხა და ძალიან ბევრ ადამიანს პრობლემა აქვს ეკონომიური, ხო როგორ გადაიხადოს ელექტროენერგიის თანხა, იმიტომ რომ გაუძვირდა პირველადი მომხმარების პროდუქტებს ვერ ყიდულობს, პირველადი მომხმარების მედიკამენტებს ვერ ყიდულობს, საწვავი გაძვირდა, ხო? მე ამ ხელისუფლებას გონია რომ მარტო საგადასახადო ინსტიტუტია და როგორ გააძვიროს გადასახადები, იმაზე ფიქრობს. ადგა და რაღაც საპენსიო რეფორმა მოიფიქრა, ანუ ახალი გადასახადი დაამატა, აი დამატებით კიდე რაღაცას მოაქვს იმისგან მოსახლეობისგან სიგარეტი გაძვირდა, ხო? შემომწეველი არ ვარ მე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანები რომლებიც წეველები არიან, ამ ადამიანებს პრობლემა შეექმნა და ეხლა თუთუნიო იაფიო და ეგეცო გააძვირეთო ხელისუფლებამ. ეხლა თითქოს ჩვენ ჯანმრთელობაზე ფიქრობენ, აი პროდუქტი რო ზვირდება, აი მაშინ ვერ ამოხსნეს ვის ჯანმრთელობაზე
ფიქრობენ, როცა პროდუქტს აძვირებენ. ალბათ ბევრი ვაუჭამო და არ გავსუხდეთ, ხო? ანუ ეს პრობლემა, რომელიც გაქვთ ხალხო, ნახეთ, ეს ამ ყველაფერს მოაქვს. TBC-ის პრობლემა ფეხებზე რო კიდია სიტყვაზე ვიღაცას, რუსთავი რო დავიკიდეთ, რომ ეხა არ იქნება ის მე არ მომწოს, იქ გვარამია და მე არ მომწოს. იქ რო დავიკიდეთ კაბელების საქმე მაგალითად, ხო, იმიტომ რომ პოლიტიკურად კაცო ეხა იქ ალასანიას პარტია მე რაში მენაღლება. ამ ყველაფერმა მიგვიყვანა იქამდე, რომ დღეს გაუსაძლის სიდუხჭირეში ვცხოვრობ და გარედან ვინც გვიყურებს, ქვეყანა კი აღარა ვართ, უკვე რაღაცა კრიმინალური სამყაროა, ჩაულებრივი აქ და არის ქურდი, პოლიცმეისტერი ივანიშვილია, პროკურორი ივანიშვილია, მოსამართლე ივანიშვილია, ყველაფერი ბიძინა ივანიშვილია და საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ ეუთომ დაწერა, რომ დამყარდა მაგ ქვეყანაში დიქტატურა, აღარაფერი არ გეშველება და არც არჩევნები არ ყოფილა, ვიღაცა გამოვიდა ტიპი, რომელმაც იყიდა ნახევარი საქართველოს, ზოგი 20 ლარ, ზოგი 5 ლარ, ზოგი დააბოლა და იმით და ახლა საბოლოო ჯამში მე მარიხუანით აპირებენ ამ ფაქტის გაშენებას. ეს არის რეალობა. დიდი მადლობა გია, აი თემას რომ დაუბრუნდეთ კონკრეტულად TBC-ის ანაკლიას. აი თქვენ როგორც დამკვირვებელს ამ პროცესების, როგორც ანალიტიკოს, აი რა საკითხებზე გჭირდებათ ხელისუფლებისგან სწრაფი პასუხები, რომ გაიფანტოს ეს ეჭვები, რაც არსებობს, ან დადასტურდეს ეს ეჭვები. აი პასუხები, რომელიც ნათელს მოფენდა ამ საკითხს. ნებისმიერ ბრალდებაზე სწორი და დროული პასუხი, ხო? ნებისმიერ ბრალდებაზე. შეიძლება ის ბრალდება ვერც დაიცვან თავი, შეიძლება კარგად აგვიხსნან, ხო? ძანა ბატონო ახომ წეღან ეხა ხო როგორ ამბავი არის ამ ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით. ვინმე თუ იცის ერთი 99.99% თვითონ პარლამენტშიც კი, ხო? მართლ გუნდში, რომ როგორი სიტუაცია, როგორი პროცესი არის, ხო? ანუ ეს კიდევ იქ ფუნდამენტურ პრობლემაში მივდივართ, რასაც არის პარტიის პრობლემა, ეს არის ადამიანური რესურსები, ინფორმირება, სწორი კომუნიკაცია, სტრატეგიული კომუნიკაცია და რას ემთხოვა ეს ყველაფერი ერთად, ეს პროცესი იმ ესე ვთქვათ ფუნდამენტურ ძვრებს მართლ გუნდში, რაც ახლა მიმდინარეობს, ხო? ეხლა კიდევ ის იყო რაღაც მხოლოდ მოსამართლეთა კრიტერიუმებზე იმიჯელეს და თურმე სხვა არაფერზე გასაგებია, მაგრამ ხედავთ რომ ნენელა გამოდის ხალხი უმრავლესობიდან, ხო? და ნუ აღარც სჭირდებათ საკონსტიტუციო შერჩებათ კი უბრალო უმრავლესობა 2020 წლამდე ამ შემადგენლობით მე ძალიან ეჭვმეპარება ისე როგორც პროცესებით ყოველდღიურად რაღაც ახალი ხდება, რაც გავლენას ახდენს ზუსტად და ამიტომაც ძალიან რაღაცა შეირყა ისე ძალიან უნდა რებრენდინგი ესე ცოტა ესეთი სიტყვა არის ხო მსუბუქი ხო ძირეული ცვლილებები ჭირდება პარტიას მართლ გუნდს ნებისმიერს ეხლა არ ქოცნება მაგრამ მხოლოდ ინფორმირება უშველის იმას აი ამ ფლანგიდან არაერთხელ მოვისმინეთ რომ სახელმწიფო პრაქტიკულად არ გვაქვს აი ამ ნაწილში თქვენ იზიარებთ რაღაც დონეზე მაინც მოსაზრებას რომ ინსტიტუციური პრობლემებია შესაძლოა ინფორმირება და ეს შეიძლება ქართული ოცნების პრობლემა იყოს ხელისუფლების არ ვიცი რომელიმე უწყების რომ პრობლემები რაც რეალურად არის ხო სოციალურ-ეკონომიკური შეჭრება იმაზე არ ხდება დიდი ფოკუსირება და ხდება აი ზუსტად ამ პარტიულ კინკლაობებზე რაღაც იქ ინტრიგებზე შეთქმულების თეორიებზე დავამატებდი ჩამონათვალში ხა შეიძლება ბატონ ხაბეიშვილს არ ვეთანხმებოდი ყველაფერში მაგრამ ერთი მთავარი ჩამონათვალი ხო რეფორმა რო განხორციელდა ამ ჭარბავალიანობაზე სწორი იყო ეს რეფორმა ხო ხედავთ რომ რაღაც ადამიანები ვერ იღებენ სესხს ხო იმ ადამიანებსაც რომელსაც აქვთ დასაბუთებული შემოსავალი ხდება ამ ტექნიკის მაღაზიების დახურვა სამუშაო ადგილების შეწყვეტა ეხა რაღაცა უცებ ბატონმა ზოიძემ მოიფიქრა რომ თუთუნის ხელზე დააწესოს რაღაც დამატებით გადასახადი ხო იმ პროცესებში როდესაც თქვა სკოლაში არ არის თქვა ჯანსაღი ყვება და აი პრობლემათა მთელი კასკადია ხო და ჩვენ თქვენზე არ ვფიქრობ თქვენ ყოველთვის აქცევთ ყურადღებას და უბრალოდ ხდება ეს პოლიტიკურ სივრცეში ისეთ თემებზე ჭორაობა, კინკლაობა, ხო, NDI-ის ბოლო კვლევა, ხო, ნუ ბევრს მართლ პარტიაში არ მოწონს, ხო, ბევრს ოპოზიციაშიც არ მოწონს, მათ შორის, ხო, 70% მოსახლეობის აღქმაში, საზოგადოების აღქმაში პარლამენტი არის პოლიტიკური კინკლაობის ველი, ხო? ეს ხო კატასტროფაა ნებისმიერი, იქ მყოფი 150 ადამიანისთვის, ხო, ასე ხედავს საზოგადოება პარლამენტს. და არა როგორც კანონშემოქმედებით რაღაცა კონკრეტულ სეგმენტურ პრობლემებზე არ ხდება ფოკუსირება, ხო? ფოკუსირება კი ბატონო ხდება სასამართლოზე რომელმაც ძალიან შეარყია მართველი გუნდი იმიტომ რომ ბზარები გაჩნდა იქა ხო პრობლემა არის სერიოზული პრობლემა არის ხო ის რამდენიმე ოდიოზური მოსამართლე კი ბატონო დიდი მადლობა ალეკო
ან გახარიაზე ვლაპარაკობდით და რაღაც ზოგად სტატისტიკაზე და ჩემი კინაღამ დამემართა სადღაც 1-15 წუთის წინ დავაზუსტე, რომ ჩემ ქუჩაზე სადაც მე ვცხოვრობ და ეხლა ჩემი ბავშვები არიან სახლში, ორმხრივი სროლა იყო. აი ეხლა 1 საათის წინ და სანამ დავაზუსტე ჩემ თვალწინთან მესიჯობის დროს, რომ ბავშვები მშვიდად არიან და კარგად არიან, ხო ჩემი დამემართა. და იმის მაგრად დღე და ღამეს ასწორებდეს გახარია, ამის ნაცვლად დაიჯგიმება და იმეებს, რა ქვია, ბიზნესმენებს იმაშება, როგორც ჩანს, არ ეკეტებს. და ჩვენს უნდა რაღაცა თვალები დავხუჭოთ და ვაპარავოთ და კიდე მადლობები უნდა ვთქვა თურმე ცოცხლები რო. ვიღა ძებნილი თუ გესმის. არავის არ უსურებ ის განიცადოს, რაც მე ცოტა ხნის წინ განვიცადე, სანამ დავაზუსტე. აქ არის ერთი, ხო, კიდე ერთი დღეს მე Facebook-ში შევაქე და სიმართლე გითხრა, პირველი პრესკონფერენციის მერე ისე შთაბეჭდილება არ დამრჩენია, იმიტომ რომ ბიზნესმენები ვიცით, ხო, აგერ ოქუაშვილი ჭირდებოდა უტევდა, იქ რაღაცაზე გარიგდებოდნენ, უკან დაიხევდა, ანუ ბიზნესმენები საერთოდ ესეთი ხალხია, ხო? და დღეს ქონდა ძალიან პრინციპული გამოსვლა ხაზარაძეს, ძალიან პრინციპული და ამის გამო არ ვიცი, მგონი ყველას შექებას იმსახურებს და ვისურვებდი, რომ მოიქცეს პასუხისგებლობის მქონე პრინციპული მოქალაქესავით და არა ბიზნესმენივით, რომელიც უბრალოდ თავის ბიზნეს ინტერესებს არის გადაფარებული, იმიტომ რომ რასაც ხაზარაძეს უკეთებენ, ეს რა არის, იცით, რომ ივანიშვილი მიხვდა, რომ 7 წლის განმავლობაში გაფლანგა ყველაფერი. აი ჭარბიდობა რო ქონდა აჩემებული, ბოლო დროს აღარც ახსოვს, აღარ ახსენებს კი არა და საჩან საერთოდ. არანაირ ჭარბიდობა არ აქვს, დედასაგინებს, აი ვიღაცა პუსტა დეპუტატი გამправებლების გარდა მთელი საქართველოს. სადაც მე დავდივარ და მე რა ვიცი, მეტროთი დავდივარ, ავტობუსით დავდივარ და ტაქსით და ფეხით და დედასაგინებს მთელი საქართველოს. როგორც თაღლიც და გადამგდებს და ობიექტურად ესეა, ხო, 7 წლის მერე იმაზე ღარიბები ვართ, იმაზე ღატაკები ვართ და იმაზე უფრო სამარცხვინო ქვეყანაში ვცხოვრობთ, ვიდრე ვცხოვრობდით, ხო? სამხრეთ ოსეთის ბიუჯეტი იუსება აქედან გატაცებული ხალხით, რა სახელმწიფოზე ვლაპარაკობთ? და ტატუნაშვილის მკვლელები ცოცხლები დადიან, რა სახელმწიფოზე ვლაპარაკობთ? სხვას რო თავი დავანებოთ. და დავასრულებ, რა თუ შეიძლება. დღეს ცხოვრობთ გაუბედურებულ, გაღატაკებულ ქვეყანაში და ივანიშვილს რა უნდა, რომ ხაზარაძეს თუ გატეხავს და დაჩაგრავს, ხაზარაძე, რომელიც ავტორიტეტია ბიზნეს სფეროში და წრეებში, ხო? დაჩაგრავს დანარჩენ ბიზნესმენებსაც, რომლებსაც ხან 2 მილიონს არნიშნებს, მე 5 მილიონს არნიშნებს, იმიტომ რომ ძუნწიკაცია და თავის ფულის დახარჯვა არ უნდა. და ყველას ტყავს გაძროს, იმიტომ რომ ივანიშვილმა ამოწურა ყველაფერი, არანაირი პროგრესი მაკაცისგან აღარ მოდის. პერსპექტივა ამ კაცისგან არის, ის არის გადასული ძალადობაზე. ის არის სუსში და სუსის მეშვეობით თავისიანებსაც აშანტაჟებს, სხვებსაც აშანტაჟებს და შარდებს. ხო და ერთი დიდი გამოწვევა გახდა ეს ქვეყანა ღატაკდება და ყველა გარბი, ჩემ გარშემო ყველა ნორმალური გამრჯი ადამიანი, ვისაც რაღაცა შემოსავალი აქვს და უნარები აქვს, ყველა გარბის ან წავიდა, ან ემზადება გასაქცევად. არ ვიცი მე რა გეგმაკ და ეს სტატისტიკაც იყო, რომ 1.5 მილიონი კაცია უკვე გაქცეული, ხო? ეხლა ამერიკას და ჩინეთს არც დაეთყობა, რომ წავიდნენ წამოვიდნენ ამდენი ხალხი. და დღეს ყველამ უნდა მოვინდომოთ ამ რაღაცა იმებს გაправებებს კი არ უნდა აუყვეთ, იმიტომ რომ არ უფასებს გაправებას ივანიშვილი არავის, სააკაშვილისგან განსხვავებით, იმას თავის ხალხი დაფასებული ყავდა. და ამიტომ ყველამ უნდა მოვინდომოთ, ხელები დავიკაპიცოთ და ეს კაცი უნდა ჩამოვაშოროთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ივანიშვილი დღეს არის ძალიან დიდი პრობლემა ქვეყნის. გმადლობთ. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. გმადლობთ ალეკო ირაკლი. ეს ούτε ეკონომიკურად შევხედავ, ალიკომ რაც ბატონმა ალიკომ რაც ბრძანა, უფრო გაღატაკებული ქვეყანა ტყუილი არ არის, უფრო წარუმატებელი ქვეყანა ტყუილი არ არის და მე უფრო მდიდრები ვართ ვიდრე 2012 წელს ვიყავით. აი 2000 არა, შენ უკაცრავად, მეგობარო, რა ქვია შენ? ირაკლი. დიახ, უფრო სანამ ჩემს ხელს გამოიშვირდა, იტყვებიო, იტყვი, ცოტა ბოდიშები მოიხადე შენი ჭირი. მარტივად გეტყვი, რატო არ მოიხდი რა 22 არა, ბოდიში უნდა მოიხადო და მე ილაპარაკე სტატისტიკით. 2019 წლის 22 თებერვალს ფიჩის რეიტინგით, რომელიც არის მართლა ეკონომისტი, კიდე ლარის კურსი მითხარით, რა იყო და ბენზინის ფასი მიყავი 2012 წელს იყო და რატო არის გაზრდილი თუ კიდე მაგასაც ხუილები ლაპარაკი შენი გვერდზე რომ ისის იმად გეტყვით რა. სადაც გაგდის კიდე ფიჩის რეიტინგი, სოფლიო მაგის რეიტინგი. ფიჩის კიდე და ყველაზე მთავარი კიდე 2012 რომ მეგრებით, მაშინ თუ მეუბნებით რომ დღეს საქართველოს უფრო მდიდარია ვიდრე 2012 წელს იყო? დღეს საქართველოს უფრო მდიდარია ვიდრე 2012 წელს იყო. შენ და ბიძინა ივანიშვილი ხართ ეგეთი ბედნიერები. ხო, რუსთაველს არ უყურებთ ორ. ძალიან მართულად წავალ, რომ 2012 წლის ბიუჯეტს გადახედეთ, შემდეგ 2013-14 ბიუჯეტი არაფერს არ ნიშნავს. შვენგებიდან ამოღებულს ნიშნავს. ძალიან რამეს ნიშნავს. ცოტა პოზიტივურად გადავიდეთ რა, ხუთი მადანაშაულებ და რაღაცა ის აგვია. ოროსნული და ისე კვლევები მოხავს აქ მაგალითად. ბენზინი რაღირდები და დედებს აგირებენ ბიზნეს. ლარის კურსი რა? მაგაზე ბოდიში შეიძლება. ბენზინი და ლარის კურსი რა იყო მეთქი? ბენზინი და ლარის კურსი არის სოფლიო ეკონომიკიდან გამომდინარე გაძვირებული არაფერს ვაში არ არის. ბარელი ნავთობი რაღაც და 2012 წელს და ეხ არ არის. 120 ღირდა, მაშინ და ეხ აღერს 48. ბატონო ალეკო არ უნდა. ხუილებში დავამთავრეთ. ბატონო ალეკო დავამთავრეთ.
ის რომ უნდა რომ პოზიტივითაც ვიყოთ, არის მართალია პრობლემები ქვეყანაში. ამ პრობლემებს ჩვენ ხედავთ, ბუნებრივია, ყველა თბილისში ცხოვრობს. დიდი მადლობა რომ ხედავთ. ახლობლები, ნათესავები როგორ უწევთ, ეს გასაგებია, მაგრამ ის რომ ერთი ხელის მოსვლა შესაძლებელია. ეკონომისტი ხარ და ეკონომისტი მეუნებით რომ 2012 წელთან შედარებით დიდარია საქართველო. კი ბატონო, და დაგიმტკიცებ. ეგეც სიმდიდრეში იცხოვრეთ, როგორ უნდა გიგიმასკნა, გისურო, მაგრამ უხერხულია ეკონომისტი ხარ თან და რაღაცა ოროსნული ისინი მომდია. ესეთი საუბრები მე არა ვარ შეჩეული. აქედან გამომდინარე ცოტა ტყუილი მე თქვენთვის არ დამიბრალებია, წესერად უნდა მელაპარაკოთ, გესმით? არ გესმით? მithქვას მე ტყუილი. ტყუილს ამბობ, მე არ მითხარი, თქვენ ამბობთ ტყუილს. მე არ მithქვას მე ტყუილი. კარგით, ვიკამათეთ გასაგებია, დაასრულეთ ირაკლი. პოზიტივით რო ვისაუბროთ, ბუნებრივი არის ძალიან ბევრი პრობლემა ჩემ ქვეყანაში და ყველაზე დიდი პრობლემა არის სწორედ ის თქვენს დიდარ ქვეყანაში, ხო? ჩვენს ქვეყანაში. თქვენს დიდარ ქვეყანაში. აი, ჩემს ქვეყანაში, შენში არა. აქედან გამომდინარე. წესიერად ილაპარაკე და გამოთქმები შეარჩიე ძალიან ხო. საერთოდ არ მიცნობ და საერთოდ არ გიცნობ და პირველ შეხვედრაზე ტყუილს იძახი შენს ქვეყანაში ესე ნუ მელაპარაკები ძალიან ხო. გიცნობ საჯარო ძალიან კარგი. ხო და საჯაროდ რომ მიგცნობ, ცოტა ნორმალურად მელაპარაკე. არც ერთი ზედმეტი არ მithქო შენთან. ჩემთან არა, როგორც საუბრობ ზოგადად გამოთქმები დედასაგინებენ, იმასაგინებენ, იმისტომარა, ამისტომარა. ხო, ამას ივანიშვილის გამправლობა არის ძალიან ფასებლობა იქნებოდა კარგი. შეურაცხყოფა ივანიშვილს რო ხო, ვისურვოთ რომ კორექტულად ვისაუბროთ. ყველანაირ მიმართულებაში არა აქ ამას. ეთერში ვარ, პირდაპირ ეთერში. ირაკლი. არა, ყველას ეხება აბსოლუტურად, მაგრამ მინდა რომ თქვენ აზრი დაასრულოთ. მე დავასრულებ მას იმით რომ ქვეყანაში არის ძალიან ბევრი პრობლემა, მაგრამ ის რაღაცა პოზიტიური ცვლილებები და რაზეც ჩვენ დავიწყეთ თავიდანვე რომ ბიზნესი არის თქვათ შეიძლება სახელმწიფოდან შევიწროებული. ეს რეიტინგები ცოტა სხვა რაღაცას გვიჩვენებს. მე მინდა რომ ეს რეიტინგები აი ახლა დღევანდელი ბოლო პერიოდი რაც არის შეიძლება 6 თვეში ბევრად ნეგატიური გვიჩვენოს სამწუხაროდ. მართლაც იმოქმედოს ქვეყანაზე, მართლაც ისე აღმოჩნდეს როგორც თქვენ ბრძანებთ აქ უმრავლესობა რომ იყოს ბიზნესზე რაღაცა შევიწროებო. მე მინდა რომ ეს რეიტინგები უფრო და უფრო ზემოთ წავიდე და უფრო და უფრო განვითარებული ქვეყანა ვიყო და ის კითხვის ნიშნები რაც დღეს გვაქვს ერთ თვეში ზუსტად იმიტომ რომ ახალი რეიტინგი წეს მარტის ბოლოს უნდა იყოს კვარტალურად დაიხურება ერთ თვეში ქონდეს ბევრად უფრო კარგი რეიტინგი და ის კითხვის ნიშნები აღარ არსებობდეს. მართალია ეჭვი მეპარება დავესის ჩემ მეგობარს ამ პროკურორების ხელში ბევრი რაღაცის საქმის მიყარაზე ეჭვი მეპარება მართლაც რომ ეს საქმე ბოლომდე მივიდეს მაგრამ ავიცი ხალხს დავეროდოთ მარტის ბოლოს და შემდეგ მარტის ბოლოს ახალი რეიტინგი შემდეგ გეტყვის რა შეიცვალა და რა არა ჩემ ქვეყანაში. ორ წუთს გაძლევთ ამისთვის შემდეგ ბატონი ლევანი და გაცემაც ჩავეტევი ეკონომიკური გადაცემა ეს არ იყო, ამიტომ ეკონომიკურ სიღრმეებში ჩასვლას ესე ვერ მოახერხებდა არც იყო მიზანი შეწონილი, მაგრამ გული მწყდება თავადაც აღნიშნეთ რომ საკითხი ყველა ვარიანტში პოლიტიკურია. ყველა ვარიანტში პოლიტიზებულია. უბრალოდ გული მწყდება რომ იმის მაგივრად რომ ჩვენ საუბრობდეთ ანაკლიის პროექტისთვის ახალი ტვირთების მოზიდვა საიდან შეიძლება რომელ საერთაშორისო პარტნიორებთან უნდა მივრბოდეთ დღესვე ხელშეკრულებებს ვაწერდეთ ხელს და ასე შემდეგ და ვსახავდეთ 5-10 წლის გეგმას თუ როგორ განვავითაროთ ეს პროექტი გვიწევს სამწუხაროდ აი ესეთ რაღაცებზე საუბარი. ამიტომ ძალიან გული მწყდება და იმეც ვიტოვებ რომ სულ მალე ეს პრობლემები მოგვარდება და თქვენ კიდევ ერთხელ შეკრიბავთ უბრალოდ ცოტა სხვა კუთხით ანაკლიის პროექტზე სასაუბროთ რომ როგორ შეიძლება ის მოვლენების განვითარება მოგცემს ამის შესაძლებლობას სიამოვნებით. და ისედაც თუ კი არ მოგცემს ამის შესაძლებლობას, მაინც ალბათ ამისთვისაც გამოინახება კონკრეტულად დრო. დიდი მადლობა ბატონ ლევან, თქვენ და ჩვენი გადაცემა დასრულდება ამით. მე დიდ დროს არ წავიღებ, მე ცოტა სხვა კუთხით მინდა დაგანახო და მაყურებელს მინდა მიმართო პირველ რიგში. ჩემო მეგობრებო, ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც გვეუბნებიან რომ სიგარეტი ბუნებრივია მავნებელია, მაგრამ მარიხუანა ყოფილა სოფლის მეურნეობის პროდუქტი. ასევე ჩვენ ყველას გვიჭდება კითხვები და პასუხი არ აქვს რომ საკტრიცის საქმესთან დაკავშირებით საკტრიცი ააფეთქეს, პასუხი არ არის. ციხეში ჩანაწერებს აკეთებენ, სულ ახალია, ვიცით, ახლანდელი საქმეა, დაკავშირებული სარალის საქმესთან დაკავშირებით პასუხი არ არის. მუხთარლის საქმეზე ევროპის მასშტაბიდან, სოფლიო მასშტაბით თავი მოგვეჭრა ევროპის პარლამენტში, სულ ამას გვეუბნებიან, კითხვაზე პასუხი არ არის. სარალიძის საქმეზე ეს ადამიანი, აი რასაცოდაობა ამ ადამიანის ირგვლივ, ადამიანს ეუბნებიან შვილი მტარი ყავს, მაგრამ ვინ მოგიკლა არ ვიცით, მაგრამ თქვენი საქმე გამოძიებულიაო, პასუხი არ აქვს. მაჩალიკაშვილის საქმე ადამიანს ესროლეს სახელმწიფომ ესროლა, სახელმწიფომ მოკლა მაჩალიკაშვილიშვილი, მაგრამ
ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლების გარეშე არც დაზარალებულია, არც ბრალდებულია. ეს საერთოდ აფრიკაშიც თუ ხდება, ისიც იშვიათ ქვეყნებში, რაღაც მოზამბიკაში. შემდეგ რუსთავი 2-ის საქმე და პრეცედენტი დადგა. სილა ქართულ მასაჯულებას. რუსთავი 2-ის საქმეზე პრეცედენტი დააყენა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, რომელთაც უკვე სტუდენტები სწავლობენ ევროპის მასშტაბით ამ საქმესთან დაკავშირებით. ცერცვაძის საქმე გვახსოვს ბუნებრივია, რომელიც უცხო ქვეყნის სახელმწიფოს გადავეცით და იმის ინტერესები უცხო ქვეყანას უნდა დაეცა თუ არა და რუსეთს უნდა წაეყვანა საჯიჯგნად და ვინ გადაცა, ვინ მიიღო მონაწილეობა არ ვიცით. რატიანის საქმე, რომელიც ღირსების საქმე იყო, ბატონი ამ შემთხვევაში გახარიასთვის, კითხვებზე პასუხი არ აქვს. პირადი ჩანაწერების ეს სერიალები, ეს საზიზღრობა, კითხვაზე პასუხი არ აქვს. კაბელების საქმეზე არ ყვები, იმიტომ რომ ვინმე პირადულში არ ჩათვალოს, მაგრამ ევროპის სასამართლო ამაზე პასუხს გასცემს დარწმუნებულება. TBC-ის საქმე, მაგრამ ამ ყველაფრიდან თავარი რა არის, იცით? ქართული ოცნებისათვის და ივანიშვილისათვის. თავარი არის ხე, რომელიც მიდის და მოსახვევში არ უნდა გაიჭედოს და უნდა იცუროს ზღვაზე და უნდა მივიდეს დანიშნულების ადგილამდე. ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალე, ამათ არ აინტერესებს. თავარი ფოკუსი ამ ყველაფერში მაინც ხე არის და ხე უფრო დიდი ღირებულებაა ამ ხელისუფლებისათვის და ივანიშვილისათვის, ვიდრე დემოკრატიული ქვეყნის შენება, დემოკრატიული ინსტიტუტები და ადამიანი და ადამიანის უფლებები ამ ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა ყველას გადაცემაში მონაწილეობისთვის. თითქმის 2 საათის განმავლობაში ვიყავით პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.